რა იყო თქვენი აზრით იმ იურიდიული ფაკულტეტის მიზანი? რეალური მიზანი, რომელიც თქვენ დაამთავრეთ. რაანაირი კადრს აღზდაوندო და საბჭოთა ხელისუფლების ამ ფაკულტეტზე? კანონულ ქურდები გავლენები იყო და მე დიდი ამს უარყოფა ხარ შეიძლება როგორ გახდა შევანაძე პრეზიდენტი? სულ სხვა იყო და ბაში შეჩენება. კაბინეტი იარაღი თავი დობრში და მოიგლა თავი. პატეაშვილის გამომოიგლა თავი, ესე გამოდის? ხო, რაღაც სხვა რაღაც უნდა ყოფილიყო მის ძეს. როდესმე ყოფილა ისეთი პერიოდი საქართველოს ის თქვენ რაც გახსოვთ, რო ჩადება არ ყოფილიყო? აა მოგესალმებით, ჩემი დევანდელი სტუმარია ბატონი ვენედი ბენდიძე. ყოფილი პროკურორი, განსაკუთრებითი საქმეთა გამომძიებელი. გენერალურ პროკურორის მოვალეობის შემსრულებელიც იყავით, როგორც მახსოვს. გენერალური პროკურორის მოადგილეც ყოფილხართ. metsnieri siskli samartles ert-ert'i gamurch'eulis specialisti amk'eghanashi me bevramis samartle qopili qopili mosamartle ide albat bevramis tkhma sheizleba maq'ureblistvis magram megon tandatan am gadatsemis kanalobashi uket gagechnobs gagechnobt chveni maq'urebeli me tkventan bevr'i ramai interesebs magram davits'ot shoreuli tarsulidan sabjota iuriduli fakultetedi dan sadat zalyo chot'o adamiani khvteboda im dros rotsa tkven daghtit iuriduli fakultetis studenti მე გამა მაინტერესებს ერთი იმ პერიოდის ახალგაზრდის დამოკიდებულება, რატო აბარებენ ისინი იურიდიულ ფაკულტეტზე და როგორი ხვდებათ იურიდიულ ფაკულტეტეტი, რამე რა ამართლებს ისინი молодინებს, რომელიც ამ დროს შეიძლება ახალგაზრდას კონდეს. და რა გამიშიგეთ ხოა პრინციპიში. თავადარო უნდა მოგასვლა ბატონო ვიაგო რო ჩემი გამოსვლაც იქნება აბსოლუტურად გურცფელი და ჩემი თანდართული პასუხები, იმიტომ რომ მე გარგული პასუხებს გზნუ პროცეს საზოგადოების წინა შეგამობდივა ვერ ვიტყويمას რომ საზოგადოებრივი აზრი არ მაინტერესებს პირიქით გასაგෘობათ მაინტერესებს ნუ ალბათ უფრო განსხვავებით ბომავალთაობები და რომელიც ნაკლებად აღდგება саниჩემენ თუ რა აზრია მის მიმართ ასე არ არის ჩვენ ყოველთვის პატუჩემდით საზოგადოებრივას და დღესასა რა თქმა უნდა გამძაფრებული დამოკიდებულებაა kimi სიმართლე ვინც საზოგადოებას პატიოს არცეს. ჩვენ ყველა საზოგადოების მსმსახურებით მართალია ახლა არა ვარ საჯარო მოსმსახურში, მაგრამ არ მშველობაა. გამოდიო საზოგადოების წინაშე და ვერ მიწებ თემ შეთავს უფლებას რომ რაღაცა თქვა ის სისრულები ვილაპარაკო და თქვენ შეგიძლიათ შეთვომაში და საზოგადოებას ეს არცაა შეიძლება მოვლენა და ნებისმიერი ნორმალური ადამიანი ასე უნდა ექცეოდეს. Значит ახლა განათლებას როგორც თქვენ ძალეთ მე უნივერსიტეტი ჩავoverline საკმაოდ დიდი ხნის 1966 წელს იმ წელს დაამთავრა ორმა საშუალო სკოლა დაამთავრა ორმა კლასმა ასე ვთქვათ მე-11-დან მე-10-მდე და ნაკადი იყო ძალიან დიდი და არშეობდა ერთი ფაკულტეტი იურიდიული ფაკულტეტი ისიც ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტი სხვა იურიდიული ფაკულტეტი არშეობსა და ნუ ამ კონკურსში მოხდი და გამარჯვებდი ჩავითცხე იმ თავდაპირველად 25 კაცი მე 28 კაცი, სულ 30 კაცი, რომელიც ჩაირიცხა იმ პერიოდს ათვისიური ფაკულტეტზე. ნუ ახლა მე არც დიდიოჯახიშვილი ვიყავი ართალანდობის პირსაცა ჩეულები რიგით მოქალათი, რომელიც მოქალაკი შვილი, რომელიც თავიმ სტაბილდ თანანდობა მანშინო კოლმეურნეობის თავშემარე ერთ-ერთი ზეაიოში. და დაჩემი რიგითი ბუღალტერი იყო და მე არ მიგზვნია თქვა თუნიუნივერსიტეტში მაშინ რაიმე შევიწროება ოციდან 19-კვლა დააგრევე და ჩამრიცხეს. ილია ვეკოა იყო რექტორი. ოლგარი პრობლემების გარეშე ჩავირიცხა და იმავე უნივერსიტეტს დამსახურებაა ეს რომ 1971 წელს უშუალოდ დაوامთარი უნივერსიტეტის საკვატმადებით ماشي იყო კომისიაები, რომლებიც განაწილებდნენ პროკურატურის სისტემაში ხალხს. საერთოდ განაწილება იყო მარტო პროკურატურაში არა. მხოლოდ ერთი ერთი პიროვნება რჩებოდა ასპირატურაში. საერთოდ გამრჩეულია ეს თედონინძე გახლავთ გახსთათ. ხოლო დანერჩენები 5-6 კაცი თვითონ იმჟამად რეპუბლიკის პროკურორის მოადგილის რომელიც ამდროს ჩვენ ლექტორიც იყო მონაწილეობდა პროკურატურაში ძირითა თფია დოსნები და ციტელი იყო პერიოდულად პროკურატურაში თითქმის 80% ციტელი დიპლომი არ იყო და ციტელი დიპლომის აღება გაცილებით რთული იყო მაშინ ვიდრე დღეს არის ახლა ამაზე მომიტევოს ვინც უდა მე შეიძლება თავი დაдовო მაგას 20971 წლიდან მუშაობდი სხვა სათანადოებებში და უნივერსიტეტში დააბრუნდით მეც იგივე უნივერსიტეტი დავამთავრე მეცი юристы ვარ ვიცი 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 ძღეს სამბოvarphi ყოფილი юристы, იმიტომ რომ ეს დღევანდელი ყოფილი юристы არ არსებობს. აა ხო, მაგრამ თუ юристы სამბოvarphi მაშინ შენ ყოველდღურად უნდა ეცნობადე კანონებს და ყოველდღურად ამ ცხოვরবি თუნდაც ცხოვრობდე, რასაც ახალობენ ვერ ვახეთხეთ. ამიტომ მე მეpatieba როცა მას სამბოvarphi ჩემი აზრით ამ მე მე ანუ მეც რაღაცნაირი იურიდიული ფაკულტეტი დამხვდა მე მე და დავინახო განსხვავება იმ იურიდიულ ფაკულტეტს შორის რომელიც თქვენ დაამთავრეთ და იმ იურიდიულ ფაკულტეტს შორის რომელიც მე დამხვდა და მე დავამთავრე ამიტომ ჩემი შეკითხვები ბევრი იქნება ზოგადად ამ ჩემი სტუმრებიც ხშირად არიან იურისტები აქედან გამომდინარე მე სფერო ძანსაკუთრებით მაინტერესებს რა იყო თქვენი აზრით იმ იურიდიული ფაკულტეტის მიზანი რეალური მიზანი რომელიც თქვენ დაამთავრეთ რა ნაირი კადრის აღსდაუნდო და საბჭოთა ხელისუფლებას ამ ფაკულტეტზე. რა შეიძლება ყოველთვის ყველა უმაღლესი სასწავლებლის ბიუჯეტი არი აღზრდოს კადრები, არა? და თუ თქვა რა ვიცი, ცუდ ბიუჯეტი ლაბარატორგოთ ასეთი নামে რამბოდა, არ ვიცი და არ შეიძლება არ შეუდგე ისინი, იმიტომ რომ მაშინ რატო ხდებოდა ეს რო საუკეთესო სტუდენტებს არ აწილებდნენ პროკურატურის სისტემაში, რომელიც მაშინ ფაკულტეტზე ხდებოდა სამართალმცავი ორგანოებში. პროგრამოს აღგებული და ძალიან დიდი ავტორიტეტით და გამძნობელი ძალაუფლებით და იქ არჩევდნენ ისინი დერჯერ სტაჟიურად მიიღებდნენ მერე გადააჩინონდნენ გამომძევლად მერე კიდე და ასე შემდეგ და ჩვენ ამაში ყველაფერს გვხმარებოდა უნივერსიტეტში მიღებული სწორნა გამოსtildeლობა და თვითონ პროფესურაც რომ ჩამოთავდა თქვენ ახალბათ არ გასავლენი გადაცვლებია უმეტესობა ეს იმის არის სახელवान მეცნიერები გამომჩენილი ადამიანები და თუ თouville გამოვסתა ჩვენთვის იყო სიმართლეიცხა ტრაგედიასთან გათანაბრებული, იმიტომ რომ ძალიან მაღალი მოთხოვნილება იყო, მოთხოვნილება იყო იმისთვის, რომ ჩაგებარებია საგანი კარგათა. მაღალი ნიშნანს არავის არ დაუწერდნენ, თუ არ გეცოდინებოდა საგანი. ეს ახლავე ჩემი თაობა და მომდენო თაობა სამას олგვარ დაფიქრების garaში გეწყეს. რამე შევიწროება და რაღაცა ისეთიサブჭოურ ჩვენ არ გვიგვნია რას. მაგალითად, რას ამბობდნენ იმ პერიოდში იმპერი თქვენი პროფესორ მასწავლებლები, რომელსაც თქვენ გეთქვათ, რომ პატის ცემთ და აფასებთ. маგრამ ცათ იმაზე რა მოხდა 20-30 წლის წინ მათ თავს 30-იან წლებში რა ხდებოდა არა გასასწავლეთ ამას უნივერსიტეტში შეიძლება ზეთი ასეთი უნდა გავხსო ერთი ძალიან ცნობილი პროფესორი იყო და ბორის პურცხვენძე რომელსაც პირველი სახელმძღვანელო გააკეთეს ის სამართალში თქო და ამთავრეთ სა და ну ახლა დიდი натиლი თქვა რომ სული და ინტერნალი მაგრამ მანქინე ძალიან დიდ მშობვა იყო და ის ადრე მშობდა თوارშტები გერმან პროგურის მოადგილე და აი რეპრესიების წლები გაიარა მან ეთყობა тვითონ კავ განაში და ჩვენ გვგობნდებოდა რომ აი ეს წამებული პროკურატურიდანო მაშინ ათalpovzo იყო პროკურატورا რომ ჩამვედი კონსერვატორიასთან და დაიჩოქე პიჯვარი განემცი და თქვი რომ მერტო ხო გადავრჩიო ესე იგი იმ რეპრესიული მექანიზმებსაც და რომელიც თქვა იარკულწლებში იყო ხო რა ამას თვითონ იურიდიული ფაკულტეტი როგორ ხსნიდა რა მოხდა 10-25 წელი ანუ მე მესმის რომ თქვენ მადლოდიარ ხართ თქვენი პროფესორ მასწავლებლების, მაგრამ ეს ხო რაღაც تاني მორალური პასუხისგებლობაა, რომ ეს გახ გავლილი და შენ ახლა სამართლიანობაზე ელაპარაკები სტუდენტებს. და ეს არანერ გავលენას იმ პერიოდში არ ახდენდა? არა, ჩვენებს არ გვიგზმვი, აი როგორ დავეხტინა გავលენა მაგალითად. ჩვენ ვაგეთით სტუდენტებს, რა ქვია, ლექტორები არ გძაბავდნენ. თუ მოგყვებოდნენ თქართ წასული რაც იყო, თანაც იმ ძითა ჩვენ მქონდა საერთოდ მიზეზი. მეცნიერი და პროფესორი ახლა მე 20 წელიწადია როგორც პროფესორი ვარ დეკანიც უკავებს არის საუბარი და ყველაფერი მაგრამ არის ეს აი პოლიტიკის სფეროზე ძალიან ნაკლებად ველსაურებს სტუდენტებს მე ვთილობ რომ მივაწოდო მათ ის მასალა რომელიც საჭიროა მისი პროფესორად ჩამოყალიბებისთვის და არის თქვა რომ როგორი იქცევა ეს პრეზიდენტი და როგორ იქცევა პარლამენტი და ასე არა ეს ისა და არ ჩვენ ამით არ ვიყავთ პრინციპში და თუ თულები და ასე ასეთი არ ვიღაცა ხოლმე. თუ შეგეკითხოთ ამის თუ დაახლო ფიქრობ, ასეთი რამე იყო, არ მაგსებდა. აა ხო მაგრამ საბჭოთა სისხლის სამართლის სისტემა. ზოგადად ცნობილი არ არის თავისი სამართლიანობით, რაღაც თვალსაზრისით და სამყაროში მას არავინ არ განიხილავს როგორც ყველაზე სამართლიან და იდეალურ მოწყობას სისხლის სამართლის. раши игрдзნობოდა აი რა იყო ის რაც თქვენ გაწუხებდათ როგორც თქვენ თქვენი პრაქტიკის განალობაში თუნდაც რასაც თქვენ შეცვლიდით ამ პერიოდში და რის გამოც ის იყო საპროკურატურის სისტემას ჩვენ რაფი არ გაწუხებდა უფრო რა თქმა უნდა არავისთვის მისაღები არ იყო თქვა თვითონ კომუნისტური მართლობა მე პირადად ეს არ მიგძვინადა ამას თელგურის ფელობი თუ ამბობ პირიქით მართლობის მეტი აფერი მეწქის ხალხს არ ისაც მეუშავ მაგრამ ზოგადად კომუნისტური რეჟიმის ის სხვა იყო რა რაც არემორჩილებოდა არავითარ ზედამხედველობასთან და კონტროლს. პარტია იყო ხელիտუალი და სამმართველო, კონსტიტუციაში ეწერა. აი შეიძლება და თქვა შეიძლება რომ კანონიერი გადაწყვეტილება მიიღე. პარტია ზემჟელა ემსაგის შეეფასებია სხვაგვარად არასამართლებრივად და არემეთქვა თქვა სხვა კუთხით მორალულად თქვა ეთიკურ ნორმები დარღვევით ან აა არ აკომუნისტურ საქციელს და შეიძლება დაესაჯე და შეგლიდა მაგალითი რომ მითხართ რომ ჩემთვის ეს უფრო გაუგებარია თქვენთვის ბუნებრივია, ბევრ თქვენ შინაგანათიცით ესფერო. ჩემს თავ ჩემთაობას ეს ამბავი არიცი. აი, შეიძლება წარმოამდგენინოთ ამაში ხო? მე გეტყვი ერთი ფაქტი მაგალითად, რომ ეს ახლა გამახსენდა, არც მიფიქრია ამაზე ახლა, არა, მაგრამ როცა მაიაკოვისჩი მშუობდით ჩვენ გავასამართლეთ ერთ-ერთი პიროვნება ხუთი შვილის мама. ზライ წაიგო საუბად ხო? მმსახურების სამმართველო ვარშავაში დაასეთი, ის მთავარი ინჟინერი იყო და მორებ წაიღო სახერખીდან, ماشي სახელმწიფო საკუთრება იყო, მოგასაენებად და ნუ აა კომოლიდესაც და რა უნდა გვეკნას? 5.7-ის მომა იყო 2 მორის დატაცებისთვის რას მიუშtilde? მიუსაჭეთ პიროვნით. მარის პარტიის წევრი იყო და პარტიიდან ავტომატურად ირიცხებოდა ის პერიოდში, როდესაც დანაშაულს ჩაიდენდა და ამაში სახელმწიფო ვარშავაში და განაჩენ. მოხتهيsero პარტიიდან გარიცხეს რომлюс მან გაასაჩივრა აპელაცია შეიტანა ცენტრალურ კომიტეტში. ცენტრალურ კომიტეტში საკითხის განხილვის დროს მან ცოტა ზედმეტი რაღაც ისეთი დამოუკიდებელი აზრი თქვა და ცოტა შეურაცხყოფელიც, ხოლო თავის თვით შეიძლება პარაკამა რა გაიგონეს. მოაბუნეს უკვე და უთხეს უშენ არ მოგისაჯეს, ბერშ ლაპარაკობთ. მომისაჯესო პიროვნც საჯელი უკაი, ოღონდ შეიძლება ისწავლოთ საგეთქიო, სხვა შეიძლება შევანაზებიყო მაშინ. მე რომ გახდა შევანაზი პრეზიდენტიც უც სხვა იყო და მაშინ საშინებდა იყო. ერთი ვინმის ვინმისა ჯ amas პრეზიდენტიო. პრეზიდენტმა თქვა, საგათიო ამდი ამრო. აი მეტოლაპაროებს ეს ამდესო, პირველ წაჟი მიუსაჯეს, რა უნდა მიგვესაჯა 5 დღის, 5-7-ის მამისთვის, აბა, 2-2 საღებისთვის. რომელსაც atlas არალი იყო 200 ლარი. რო ამბავი აწყდა? მე თვით ხوار გიჭერენ. დაუბედრო აღხდა. სულ ყველა საკასბიუროზე გავგდენეს, აკია და ბერს საყედურები და სასტიკის საყედურები და რა ვიცი რაღაცები. ახლა ეს კაცი დაიჭირეს? არა. ეს კაცი აღარ დაიჭირეს, მე რა თქმა უნდა განაჩენი გაუგვთა რა თქო, სეკაში ითქვა რო ეს განაჩენი მობიერია გაუგვთა. ცოტა დამძიმდა საშიშ რაღა დაიჭირეს. მაგრამ მეეოვნებ დახარ ახ ასე შეაფასეს. იქ სამართლებრივად არავის არ შეუფასებია. შეაფასეს რომ კომუნისტია და როგორი შეიძლება მან დაქვია ხალხგოველმა მუშაკმა შეიძლება თქვა დაიტასოს მორები. ხო, მაგრამ არ არაფერს არ ეთქო და მას როცა თქვია უარი უცხეს პარტიაში აღდგენაზე, რომელიც პირდად ორგანიზაცია მიიღო გამოსულო გარეთა, გამოსულიყო, მაგრამ რაღაცა ჩაი ჩაილაპარაკეთ აი და ვიტყვია და ავაზე განაცქმებულება აი ესეთი ბიზნესი ხო არავითარ შემთხვევაში არ მომწოდავთ თქვათ მაგრამ შეიძლება მას დაវិცი ეფექტიც ქონდა არავითარ შემთხვევაში როგორ უნდა ენევას რომ თვეში ერთხელ ან სამთვეში ერთხელ ცენტრალურ კომიტეტში შეეწყობოდა თათბილი სადაც იბარებდნენ ყველა ხმჯვანების ადმინისტრაციული ორგანოების ხმჯვანელებს პარტიული და საბჭოთა ხმჯვანელებს ასე ეწოდებოდა მაშინ ან არის თხოვდნენ გაზეურებული შოუბების თავობაზე და იბარებდა, იბარებდა. იქ თუ და გასახელებდა ცეკა, ცენტრალური კომიტეტი. ცეკას პირველი დივანი ახლა ვინ ვინ აგებდა გასახელებს? ცეკას პირველი დივანი ატარებდა როგორც წესი. შევარდნაძე ატარებდა? მგონი რა თქო. და იბარებდა პროკურორებს სხვადასხვა ადმინისტრაციული ორგანოს თანამშრომლებს. ყველა, ყველა, ყველა პროკურურს, ყველა ბოსამართლეს, ყველა პოლიციის უფროსს, ყველა უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელს, ყველა რაიონ კომის დივანს, ყველა აგმოს კომის თავმჯდომარეს და ასე დატარდებოდა ეს შეხვედრები. ცეკას გაფართოებულ თათბირ დატარდებოდა არა, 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 აქ დარბაზი. ახლა პარლამენტის თქმებს დარდევა ეგ. აა, მაგ დარბაზში და ხო, ხან ქვედა ბისბი, ვერ სათუძე რო არის, ხან იქ დადებოდა, ხან დიდ დარბაზში და ადრე სხვა დარბაზში და რო წარმოადგენენ რა ხდებოდა ამ სტომაზე ე და უშო. რაფერითაც შეიძლება რომ გამოიძოდა მოსხენობას გააკეთეთ და საძრა ვითარება იყო, იყო მიმოხილვა და გააკრიტიკებდნენ, იმას სადაც თქვა დავნაშაუბო მიმატა. სადაც შეუსწობულია კონტროლი თქვა რაღაც მიმართულებით და მე რა მას თავის რეაგირებებებს ახლა ეს ხوارი ჩნებოდა, თკილო ხوارს და დაუშვეს მე გამოვყავდა სიტყვებში თქვა ის ხალხი აი ძითა დიდი ქალაქების და რაიონების ხელმძღვანელები იყო ახლა იქ და პატარები გამოვყავდათ ماشي თუ იქ ძალიან ცუდი სიტუაცია იყო დამნაშავები ძინანდები თურის თარსაზისით ანუ ერთგვარად გაკიცხვა იყო ამ ხალხის ამ გაა გაკიცხვა და არქვი კრიტიკა იყო ახლა გაკიცხვა და პედარბოშვიან ხوارу ყავთ თქოს ასე გავეკიცხეთ მაგრამ მოგთხოვდნენ პასუხს зато მე მე და თქვენთან დამნაშავებო თქვა მე ვერ თიზმატი არ ყოფილო არავის არ გამოუძახება და არავის აიმიტომ რომ ისე აეწყო რომ არ მოხვثارვარ იმ სიაში და სადაც მოხვდი ხო გითხარით და არც იმ შეთხობები არ არ ყოფილა ასე ა ბატონო ძიცი რა მაინტერესებს აი თქვენ თვითროთ 30 კაცი ჩაირიცხეთ იურიდიულ ფაკულტეტზე აი რომ წარმოადგენდით რამდენი ამთავრებდა აქედან randomni protsentimdioda prokuraturash da akhlovit axsheba zusti saretsodet mara rats zarmodgaba da bemagi ukve githartu chven davamtavret mera gadmoveden tvat svodas svodomaless sasareblebi da svodas svodai sakartvilo da kiara kharkoviidan tu moskoviidan tvatsa randomni makatskiri chairesga sadats me akhla zusti s wer mogaxsvenet magrama sadats 35 mad davamtavret da akeda 6 gagvanatsiles prokuraturash eti khuti katsis shina gasakvada sami ministros gamomdzieblebat და ან შეიძლება უთხეს რომ ეძიეთ თქვენს სამსახურში და ეს დანარჩენები სად ვიდიოდო როგორც წესი არა მე თვითონ რეზიდენტს ამსახურს და შევდიოდით აბა რა ვიცი აბა მოსამართლეთ რამდენი ადამიანი არა მოსამართლეთ იმ წუწია რა ზარნიშნავდნენ ხო დამთარებული კაცი რა უნდა დამოსამართლეთ მას უნდა გაეულო გარკვეული საფეხურები და ამიშემდეგ და ადვოკატად ადვოკატი კი ochonda უფლება ახლა ადვოკატის მიში და ماشي გამოცდები არ დადებოდა საკვალიფიკაციო 12-დან ადვოკატად შეიძლება დაეწყო მიშო და ბეორმა დაეწყო კიდევაც თქვა те დღეს შემითქვა თემთან ვინც წავ럽და ჯგუფერას როვეzxეთო კურსერაც არ ვიცი მეორე ადვოკატი არის გარდაიცვალა 50-იან 80-იან წლებში როცა თქვენ პროკურატურის თანამშრომელი იყავით ადვოკატის და პროკურორის დამოკიდებულება როგორი იყო თქვენ როგორ უყურებდით ადვოკატებს ძალიან ჩეულებრივად გააჩინა ადვოკატს მეორე ადვოკატი ღიმილის მონგრელი იყო რომელიც თვითონ წარმოადგენდა სამართალზე მეორე იყო ძალიან პროფესიონალი ძალიან პროფესიონალი და ყოველ მისანგარებს ყოველ მე სხვა შევის თქვენ გადაცემაში იყო ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო იურისტთა პიროვნებას დავით სულაქველიძე და მან თქვა და адвоკატები დაასახელა მე ვერტები მას რო ესე იგი გურამი გურა ხალძე იყო ასეთი აი ცნობილი იურისტის ვიდეო გურა ხალძის мама რომელიც რომის პროცესზე გამოსვლა ყოველას მოგზალებას იწევდა ის რო გამოიძოდა სიტყვით ჩვენ ყველანი არ ვიტყვენ ესეთი ის არასდროს არ итყოდა იმას, რაც თქვა ცილდება ბორალის და ზნეობის და კანონის საკითხი პირველ რიგში დავთავია პარბა. ის итყოდა იმას, რაც არის, ოღონ სიმშობიტაც იცათ. თუმცა მე მეორე იყო, რაც იქონა ადვოკატები რომელსაც ანგარიშუწევით, მაგრამ იქონა ადვოკატები ეთერულებს უნდა ელაპარაკათ როგორც ადვოკატს. და არავითარი თქვა დღესაც არ არის ალბათ ეს მოყობა და გძენდება ეს რაც იყო. უპასუხებლო ადვოკატი ლაპარაკობს, წვილებს, просто рад популистовта стилос, что авториазы мохтино сгавлена саматлидан шорса. Азе ико адреас есть да албат асэт икна моуаш, что ара уна икос. Шезгудвеები არაფერ არ ხონდა адвоკატს, არაცუნდა იმას ილებარეგ. Ба ра гавлена ხონდა პროცესზე адвокат. კაჩნი არ адвокатს. მებალთა პირიად როგორც პროкурор შემიცვლია, არაერთხე პოზიცია адвоკატის დასაბუთებული სიტყვის შემდეგ. თუმცა მაშინdel ინკვიზიციის პროცესის გათავისუფლებას მოსამართლეს უწევდა კონსულარგაზიარები არის პროკურატორის პოზიცია და არც ადვოკატის. და თვითონ მიიგო ის დამოკიდებულიva რომელიცაც თვითონ ჩართული და საჯიროთ მაგრამ ნუ ასეთი თხა შეპრაქტიკაშია მრაფოფილი. თუ მომიხსნია ბრალდება თქვათ ვიღაცისმართ თუნდაც ადვოკატი შეამდგომლობიდან გამოდი რა გან ამ ადვოკატის პოზიციის გაზიარების შემდეგ მოსამართლეს გაუზიარებია იგი. ანუ მოსამართლის პოზიცია მას პოზიციას დეტალად განსაზღვროდა პროკურორის პოზიცია მეsetistabec promtsia. კი, კი, ანგარიშ უწევდა, იმიტომ რომ პროკურორი იყო ზედამხედველი სასამართლო სისტემის. დააპროტესტებდა, კი არა საჩივრებდა დღეს როარი. ამა დააპროტესტებდა მოსამართლის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. რაგაც ხოლმე იყო მათ შორის. არა, პროტესტი ის არის, პროტესტი არის სახელმწიფო საკითხი. შენ ევროპევ მას რომ კანონ განაჩენ გამომეტანე და ეს არის ეს ეწირანდება ჩვენ სახელმწიფოის პოლიტიკის ძირთად მიმართულებებს, თქვათ ან და ამიტომ და გაუგვთეს საჩივარიც ხო იგივეა თავის შინაარსს საჩივრო პროცესში გადის მაგრამ ეს უბრალოდ დაწუთ აქვს პროტესტი სხვა თქვენ ხო ხედავთ რომ პროტესტი უფრო მაღალი მე არ მომსერებია პროტესტი ამიტომ სულაც ნიჭის აღისახება ხო არა მითხრა რომ თქვენ თქვენ განmovისმინდო ა პროტესტებ ესე იგი ჟერმის უკანონო მოქმედებასთან საჩივრებ გასაგებია საჩივარი შეიძლება რიგითმა მოქალაქემ დაწეროს მაგრამ პროტესტი წეს პროკურორი ხო როდესაც ზედამხედველია კანონზე კანონის შესრულებაზე він нішлав да прокурорс танандеობაзе республіკის прокурор და საბჭოთა კავშირის ცენტრალურ პროкураტურას საბჭოთა კავშირის საბჭოთა კავშირის генеральний прокурор нішлав და საქართველოს რესპუბლიკის прокурор მაგრამ ай ауціებელია ეთქვა, რომ ცკა ცენტრალური კომიტეტის პირველი დირექტორის გარيشენ ეგო გამорицხული. ну, втყат, республіკის прокурор დანიშნა пири винме ჯერ დენკოს პერიвіч давицка у пошубо, но мало شيйцора да ეგო рекунком, რომ ეგო рекунком საენიშნა, втყат, რესპუბლიკის პროკურატ და ეს არ ყოფილყო წარდგენა ცენტრალურ კომიტეტთან. ცენტრალურ კომიტეტს მოითხოვდა დამნიშნეს ადა ეს პირნობელი და ესეც ნიშნავდა უსიტყვოდ. ცენტრალურ კომიტეტის წრანდები ვერ მიდიოდა საკავშირო პროკურატურა. ხო რა ეს შევარძნაძე პიროვნיתაც რომ შევარძნაძე წარმოვიდგინოთ ან მჟავანაძე. ის ხო არ ინცნობდა კონკრეტულად ყველა პროკურორს ამენაძ ღირსეული იყო ის ანარი იყო ყველა ძიცნო ვისგანღებულობ და ინფორმაციას დანიშნავ? ელასიც ცნობა, რუსული პროგრამის არ დანიშნავ და თუ არის ცნობა. ხო და ეს სანამ დანიშნავ ამდე ხო არიცნობ რაღაცა. და ახლა რა ვიცი, საიდან ინფორმაცია, საიდან რა მიიღოს ახლა ზოგი ხში და სავალდებულო იყო ხში შემთხვევაში თქვაც როცა უფრო ქვედა გოლებში ახლა რუსული პროგრამ შე დანიშნა, რა თქმა უნდა მილიონი წყაროა რო ქვედა ხო ქვედაში მაგრამ ახლა აბა კაგებელ ხო გაიგია აი კაგბენმი ვიდიოდი ხო მაინტერესებდა კაგბესროლი პროკურატურა დანიშნული საქმეში ეს არ ჩანდა მაგრამ მაგრამ იგძრობოდა აი რაში გძნობდით თქვენ რაში გძნობდა და თუ თქვა რაღაცა ინფორმაციებს მიაწოდეთ იმას ვიციოთ და დანიშნა ეთქოდა რომ ეს არის მორავლად არამდგრადი პიროვნება თქვათ არის კორუმპირებული რაქויა შემჩნეული სხვადასხვა გადასწორებებში და ამავე დროს ამავე დროს გაიგეთებდა იმას და თვითონ ეს კაგბე სანამ პროკურატა დანიშნავდნენ იმ კანდიდატთან თვითონ კომუნიკაცია საერთოდ არის აბსოლუტურად არა გამურჩულიო. ჯერ ერთი ჩვენ რა ქვია კაგებებს ზედან ხალხებს ვანხორციელებთ პრინციპში ფორმალურად რა. კაგები დაარგო და კანონს არ მოთხოვთ იმას უკვე. მოგითხოviat. არა მე არ მქონია მაგასთან შეხება, ვიდრე ჩემთანაც არ გამოუჩენიათ მასეთ ეტერად რომ დუათ აი ეს კერახა სამაგეეროს მიზღების მიდის. არა ბატონო, არა. ჩეულებრად მშოობდით და ამ მე მე ბა კაგებეს დროლი თქვა უფრო ზედა ეშელონებში იგზნობა და მე ზე ქვედა დონებში მე არც კაგებეს გავლენა მიგზნია არასდროს და არც არავის. ის თრა მაინტერესებს რა ჩემმა რანდომინესტომარმა გაуსვა მას ხაზი რო შევარნაძე რო პირველად მოვიდა დევნა დაუწყო ბიზნესმენებს ეგრეთ წოდებულ საქმოსნებს там бევრი адам які гаасамртлис 70-яніцлеების шуапериодіს დასაწკიშში шуапериоდში რა შეგიძლიათ ამ ამბავზე მომიყვეთ იმიტომ რომ მე უბრალოდ ძალიან ბუნდოვნად ვიცი ეს ამბავი და დეტალიზაციას ვერ ვახდენ რა مخთან პერიოდში ქასაფტებული მარცხი ეს ძალიან საინტერესო თემაა თავისთავად და მოდი ცოტა წინ გაუსვით მოიხსნა და ვიტყვით და უკანასკნელი 50 წელში ახლა სასაც ვაკვიდები მე თვითმის ამდენ სტაჟი მაქვს არის რა თუ ვიცი მოსული ხელისუფლება დევრის ძინა ხელისუფواس მოდი აი ნებისმიერმა აიღო ჩვენ და თუ შევარძი მოვიდა და ერია შევანაძის კადრებს, მერე პატياშვილი მოვიდა შევანაძე რუსკოვში წავიდა და ის შევანაძის კადრებს, მერე შევანაძივი სამოგერ გადაუხადა პატياშვილს. მერე გუმბერძის პერიოდში შეიძლება ცალკე ჩავთვალოთ, ისა მერე გამსახურდია სუყალა გაყარა კომუნისტები თავისუფალ საზოგადოებრივი ინფორმაცია შეიძლება ისვრათ და უნდა გაიშვა რომ დაიკნა. მერე დაამხეს გამსახურდია, მერე ისევე შევარძაძე დაბრუნდა და რა თქმა უნდა ის იმ ყოლა ქვია და ხოღადათ როგორ მიდის და ყოლა ახალი ხელისუფლება ძინა ხელისუფლების კრიტიკის და დევნის ხარჯზე თილობს რომ თქვა დამკვიდрос აიცი ადგილი და ეს საშინელებაა ეს ასეთ სახელმწიფო არ შეიძლება ხო მაგრამ ნუ სამწუხარო რეალობაა ესა და რაც ეხება იმ პერიოდში ეს საზოგადოებამ დადებითად აღიქვა იმის გამო რომ ა ბჟავანაზტოს ეს თაგორად გავცილებული იყო კორუფცია სხვა თქვა ანტისაზოგადოებ მოვლენები და შეواردენში ნაგსაქმეთა ministri-კო და მან ყველაზე კარგად იცოდა ესა და წაესხა ხერხებით საშველებებით მიაღწია იმას, რომ გადააყენებია ჯავანაძე და მოვიდა თვითონ. რომ მივიდა თვითონ და ეწყო აბსოლუტური ცვლილებები, ისე კი შეიცვალა ყველა პირველი პერიოდში. პირველი პერი იყო რაიგომს დივანი, ხო. ყველა აღმასკობეს თავჯвориა არ უდღევანელი საკრებულოს თავი მაინც როგორი თქვა. და იმათმა მერე შეცვალეს ყველა თავيات აპარატებში და ანუ სული საკადრო ცვლება განხორციელდა. რა შეიძლება უდებოდათ ასეთი კომუნისტურ წობა არ შეცнула. იგივე ლენინი ისევ არსებობდა. ამ ხელო წმენდა რატო იყო საჭირო? ხარ ვიცი აა لوی მას არენდობოდი ხო შევარანძრო მოვიდა მჟავრანცხას არენდობოდ არავთქვე ხარ რომ იმის შემდეგ რა წინ მოვიდა ყველა არ შეცवला რომელი დარჩა ერთი ეს მითხარი დარჩა რომელი აი ერთი ერთი ის მითხარი ბოლო 90 წმამდე ზუსტად შეიძლება არ შეცवला ხელისუფლება დარჩა ძველი ძველი ხელისუფალი დღეს ასე ხდება მანქანაც იგივეში ცხოვრობდით ესე ხო რა და ასე ეტყობა რა ვიცი რა ხდება რაღაცა ჩვენ ეტყობა ჩვენ ბედისწერა ესა რო ეს დაახლობ დასიჯნავს, იცი? ახლა ბრაზილიაში დანიშნული ახალი წნელი და ეთქვა რომ პელი არ არის, არ არის ჩემ გუნდის წევრი და ვერ ვათამაშებ. დაახლობთან მეერი ახლა ყველა ციდი როგორ იყო, ყველა სულ აღწინდნენ და თავისუფლებები. ეს ჩვენც არ მოგწონდა, მაგრამ ეს პროკურატურაში არ იყო სხვათა შორის. ახლა მე დაახლობით ერთი 4-5 რაი იყო დევანთან რომ უშავე შემდეგ კიდე სხვა თქვა, მე მე დამოუკიდებელი საქართველოსში მერები იყო, წუნნებულები იყო, რომლებიც самоуგავლენებიც აღებული და მაგრამ არ აქვს პროკურორს კი თუნდაც არ გამოუხელია. ხო. რა ურთიერთობები არსებობდა თქვენ თვითრო ბევრ რაიონმს დივანთან გიმუშავിയത്? პროკურორსთან სხვა საჯარო მოსამოხელეებს შორის, მათ შორის მაღალი დონის, ანუ რაიონმს დივნებს, აღმასკონსტივნებს, რა ურთიერთობები არსებობდა რეალურად? ამ ხალხ ერთმანეთთან აი თუნდაც სამსახუროებრი ურთიერთობებიდან გამომდინარე, მათი ურთიერთობები რაშია არსიძენდა? რა სპეციფიკა გააჩნდა ამ ოფიციერებს, რომელსაც პროკურორს და სხვა იმას უწევდა, რა ქვია, ჰუბადურ რაიკომს დივანით, сарსებობდა ისეთი ცოტა ასკეტურიც. იყო ფცვრი, ყოველ შემთხვევაში ძალიან ახლა. მახსოვს ხან ახალ ზოგიერთ ღივილის მოგვრელიც ყохра მომხსენდა, მით უმეტეს, რომ რაიკომს დივანით თქვათ უბრალოდ ლექსოჯახში მივიდოდა და დაჯდებოდა და პურმარილს მიიღებდა რა თქવાય, ის იყო ბენელიერები მოჯახისტვის, იმდენად დიდი გავლენები ჰქონდა რა ეკონსდივას. ის იყო აბსოლუტური მონარქი რაიკომში, რაიკომ დივანი ადგილებზე ახლა, ცნობილი ანბავია ხო, მაგრამ ეს ისტორია შორს წაუკვას, მაგრამ ისევე იყო ძალიან კარგებიც, რომლებიც ძალიან ისეთი კარგი და ვერ უკოდი ახლა მეგობრული, მაგრამ ესეთი ნორმალური დამოკიდებულება ის იყო საზოგადოებასთან ვქვია გულთან მიქონდათ მასი გასაჭი და ანუ კარგიც და ცუდიც არსებდა ახლა ასე ამის დახასიათება ძალიან khó მაგრამ აი საშუალო რო ავიღოთ კარგიც და ცუდიც პროკურორთან რომელიც ფაქტორamazonaws მისი დაჭერად შეეძლო რაღაცნაირად იწონებოდა მოდარაჯე იყო მაგრამ რაი კომდიოს არემენარ დაგაჭერებდა სანამ თვითონ მის ინტანდევაზე მშობდა როცა ის პიევემდიოს არ იყო პროკურორს რაი კომდიოს არ დააჭერებდნენ თوارიქნებოდა ცეკას თანხმობა ანუ ეს არის ეს ტერილობი თა ეს არამედ თავის დაქნევა მაინც როცა ვიდა თქვია შევანაზე რო პატეაშვილი რამდენი რაი კომისდიან დაიჭირა პატეაშვილი მო დაიჭირა დაიჭირა პროკურატორმა რესპუბლიკის სამარა და როგორ ფიქრობთ არის ყოშიათახმებული ახლა ეს თქვა პატეაშვილთან და ისეიჭერდნენ რაი კომისდიანებს ორი წული ეს ეს როგორ თანხმდებოდა აი პროკურატორამდე ეს შეთანხების ناقოფი როგორ მოდიოდა ჩვენ ხო ვიცით რომ გოდება შეიძლება რომ დავიჭიროთ თუ ცოტა შეთანხმებული იყო მე არ მქონია მაგნარ შეთქო მაგრამ რესპუბლიკის პროგრამა დაიჭירה თქვა სერმაის აი კომის პმ დივანი ან თქვა დაიჭირეს ადრე ფინანსთა მინისტრ სხვადასხვა ministrები რამდენი სტანდარ რაი კომისტივები ჩვენ ხო ვიცით რომ ეს შეთანხმებული იყო პმ დივანთან რესპუბლიკის პროგრამა ისევ რგაბედავდა მაგის დაჭერას ა მაგრამ არც არავინ არ მალავდა ანუ რაი კომის მდივანი უფრო Кавленיאни фигура იყო ვიდრე პროკურორი? კი, კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა შედარებაა. პიროვნებასაც გააჩნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როგორი პიროვნება სამნა ყოფილო, მაინც რაიონოს პიერდიანი იყო? სხვა როგორ გითხრა? აბსოლუტური მონარქი. რაიონიში. რომელიც ბისგარაში ვერავინ ვერ ინიშნებოდა თანამდებობაზე. მერესპულიკის პროკურატორმა რომცა რეკომენდაცია ხალხდა 26 წელს ის რა ქვია და წელი გამათანა რაიგუმის დევანთან თახმო უნდა მიეცა წესი იყო ეს ასეთ კანონი იყო ხო იგი და ნუ გოგდა ვარია ხალხდა და არ მივიღებ მერე ბაი კომის დევანთან თქვა ხო და არ მიმიღო მაგრამ მერე ჩაერია ცეკა მე ცეკას მე ორი დღის ძროზე და გადაწყდა დაიბარეს რაი კომიტეონ დაიბარეს ესპულიკის პროკურატორ და უთხრეს რომ აი რა ხდება ესპულიკის პროკურატორმა ის საკმაოდ კრიტიკულად შეიპასალა კომის მოქმედება და კონფირმა თქვა დანიშნეთ თანამდებობაზე და დანიშნეს. და მომთקיცებია ცეკა, იმიტომ რომ ყველა ნომეკლატურა საფფისებდა ცენტრალურ კომიტეტის ან ბიურო ან სამდევრო. ანუ შევარდნაძეს საფფის კურში იყო ან ცეკას პირველი დივანი ეგეთი ტიპის, აი პროკურორები. და და თვითონ გوامთקיცებდა, მეוא და დაوامთცი შევარდნაძემ. მახსოვს რომ მოთקיცებდა პირდაპირ საკე ჩახედა ამ მომხედა ჩახედა ამ მომხედა, შეიძლება რაღაცა სწრაფ მიდიან და მარადოი თქვა და ერთი არ პირველი ეს ვგულისხმობთ მოდელი კადრების ძახი ეცრებოდა და devkit-ო და qm-ო თხაბრასდოდა ხაიქ მიმიყვანოთ არ ვენდობი ევოს პარტყოდა რა რა საქმე გახსოვთ ისეთი რომელსაც აი თქვენ თვლიდით რომ რომ რა საფჭოთა კონიუნქტურა იმ პერიოდში სვანერად სამართლენა სასამართლოში სვანერად გადაჭდებოდა და რა იყო ეს კონიუნქტურა რომელიც საქმე სამართლენად გადაწყვეტას ხელს უშლიდა თქवला ვარ როგორც პოლიტიკურ მოტივებზე. ნებისმიერ მოტივებზე, მათ შორის. არა, ნებისმიერ მოტივი არა, პოლიტიკური მოტივი ახლაც. სხვა სხვა რიგითი საქმე არAlso არ აინტერესებს არავის. რიგითი საქმე ახლაც. შეიძლება რაღაცა თქვათ სოფელშიაც რაღაცა რაღაცა დააშავებს, დაიჩეს და შეიძლება აინტერესებს ახლაც, მაგრამ თუ ეს ეხება თქვათ პოლიტიკას, თუ ეს დაკავშირებულია თქვათ რაღაც სხვა ინტერესებთან, ცხადია რომ და ასეთი საქმეებიც იყო არის და იქნება. რა იყო საბჭოთა კავშირის პოლიტიკური საქმეები? პოლიტიკური საქმეები, აი მაგალითად მე მომიწია ერთ-ერთ საქმეზე გამოსვლა, როგორც ბრამდებელი. ესე იგი, არ უციხა განსხვავებული ერთი ძალიან ისეთი წესიერი კაცი იყო, პატეოსანი კაცი მამუკა ასლანგაშვილი ქუთაისის გალაკომის პირობ დივანის, რომელიც ქუთაისის გალაკომის პირობ დივანის არგებდა განძღებით ძალ აღფლებილ. მაგრამ ნუ ხა პატეაშვილი რომ მეუვითა ცენტრალური კომიტეტის პირობ დევრად დაიწყო კადრების ცვენდა და მათ შორის შევანალიზის კადრების ცვენდა. და არ ვიცი რა რომ ხდა მათ შორის დაიბარა გასარკაშვილა, მასანგაშვიმ მოიكلات თავი. კაბინეტში იარაღი, ჩაიდო პირში და მოიكلات თავი. აი ამის შემდეგ დაიწყო მისი дискредиტაცია და ამ ხალხის მის გარშემო ვინც იყო ყველას მათ სამართებრივი დევნა. და მათ შორის абсолютно сру бралдебит და აპატიბレス მისი ალბათ ერთ-ერთი მარჯვენა ხელი ამერ ანაშვილი გიორგი ამერ ანაშვილი რომელიც იყო ქუთაისის ქალაქ კომის ადმინისტრაციული და საფინანსო ორგანოების განყოფილების უფროსი და ენდობოდა სარდაღაშვილს ბралდება იყო ზერეს სასაცილო ეს სასაცილო ბралდება იყო რომ ესეი ვერუ კონჯაფარისიის იუბილე გადაუხადა ქუთაისს მათ ეგ მივიდნენ თარანდოვის პირებ და ამ გაყópელების უფთან დაავალა თანამდებობის პირებსო ფულის შეკრებაო და ეგ როგორ იყო ვიცი ეგ ზას ბუკასროვა თუ გამოხადა ნებესკი შოტი რო არის ვისაც დაუძახეს თუ მოხალ დადე აცმანეცო თან იქეიფეპა ჩვენ ხო გავიკეთებია ეს რაღაცა თუ არ კიდევ ის არ დაუძალებია ვისაც არ უნდა არ დადებდა ისუნდა დადებდა და თან თვითონ მონაწილეობდა უშოვოთ იმ ოხშამზე ოხშამზე იყო ლაპარაკი და რა თქუ ჯერო საზეიმოს თება და მე ოხშამზე მე როდესაც იყო ესე რომ მოსკოვები და ჩამოვიდა ვიღაც маршал, რომელიც ჩავიდა Варცეხის სამხედრო ნაწილები იქაების დასათვალებლად და გაუკა კალაკომის დივანი. და კიდევ ერთი ხალხ assembly იყო ეს <li>იქ იყო კომისარი იმდენ სამხედრო დანაყოფები არა ხუთაეში და კომისარი იყო ძილთა მასპიძელი და ეს кураტორი ეს ამირანშვილი როგორც ცეკას ცეკას არა кара კომისარი ადმინისტრაციულ აღწერებს სამყოფელებს უფროსი. იქვე წარმოიშვა საგитખી მის შესახებ რომ მოდი ვასადილოთო სამკაშვი მოთქვა ეს მარშალია გას სტუმარია და ვასადილოთო ხარ. დალეუდაი გამურცხული იყო კომიტორის ძიჩქარობდეს. და ბრალდებაში ეწერა რომ ადმინისტრაციული ორგანოს განყოფილების კამბე დაავალა კომისარს რომ გადაეხადა სადილის ფულიო. დაუკეთხეთ კომისარებს პროცესი. მე ვიკითხები რა დაგავალა? რა უნდა ეvalueOf? ჩემ სტუმარ იყო ეს ორგანო ითხედა ფულსო. მე შემეკითხა პროკურატურაშიდან რომ სტუმარ მოსულიყო ქალაქოს გადახდები ფულსო. და რა იყო? მე რა კაბიკები იყო სამაკაცმე ისადილა და მუხდაო. ამისთვის ადამიანს დაჭერაში და ნუ ამიცი რა შეწინაამდეგებო თქვა ამ საქმესთან დაკავშირებით დალებერტრანდობის პირთან დაписპირა მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეებთან ეს პირ ერთადერთი ადამიანი უცვიჭა და მხარს ესკოლის რესპუბლიკის პროკურატურის მოადგილე რო ადგილი გაშვილი ესეთუ გულებ წესერ კაცი იყო და არის ხო მაგრამ რა ვიცი ახლა რა შეიძლება რაღაც შუდათი ქასაკული მე ჩემი გავიტანა ეს ესტალიანის ესეთი სხვა ორგანოები და კიმა რესპუბლიკის პროკურატურის ძალიან ძალიან ვერ მოწოვდა რომ ვთქვა მე უთხარო წავალ მეთქი და სათავეოთ არავიგდებ თავს მეთქი რომ ესე იგი დაშჯეונה მომეთხოა თაშაიმ მარჯონახელი სიმის ნიშ გარდაცროა ხო უნდა მომეთხოა იმიტომ რომ მოდიოდა ცეკა და დირექტივა და მაშინ კომისარფერ როგორ დამთავრდა როგორ დამთავრდა და მე რა ქვია სხვებიც ბოსამართლებს მოсамარტდებიყო კაკაძე ძალიან წესიერი კაცი და რომ მე მოვითხოვე საქმის გამომძიებელ გამოძიებაში დაგუნება და აგვა დგონიზების შეცვლა რაზეც დამეთახფეს გამართლებოდა მომეთხოვო მაგრამ მაშინ იგივე გამართლების თორფასი იყო ესა ჩემი მოთხოვნა და ბოსამართლებს სხვებს გადიოდა საქმეში 14 პერი იყო ოღონდ სხვა სხვა ეპიზოდებში და რომ უნდა გამოეტანა განაჩენი და საბოლოო სიტყვებით ხომ თავლდება საქმე განაჩენის განაჩენი შემდეგ ახლა რა არის ეს გამოდიან ესეიქია სანამ არ გამივიდა განაჩენი ზარ შეიძლებაო გარეთ გამოსვლა საdatatables ოთახიდან 10 წუთიცადრე უზენეს სამროს თავჯომარებ დაურეკავ მას რო ესე იგი ახლა შეეჭერი პროცესში ჩამორჩენთან გავგეკვირდა ყველა რა ხდება თქვენ წავიდა ისაქმე შეეტანია დადებია ბაგდაძე თავის ფელხა დაგძახებო უთხრა და 23 დღის შემდეგ და უთხრა რომ ხარკოვის უნდა წახვიდე კურსებზეო ეს ნიშნავდა იმას რომ ჩამოართვა საქმე და გადასცა სხვაstas სხვა თუ გადაცენ და თავი დაუნდა და ეწყო განხელვა ან ჩავмашურეს მეც და იგი საქმეს და მე რა გაიისკნეს რაქვია სხვა მონაცემობდა მაგ საკმეში ეხლა არ მითხეს ის. მიუსაჯეს ის, რაც იშდა მეტი აღარ აღარ გაუპედეს. მაგრამ მაინც დამნაშავედ წუნეს, თუმცა მე ამ ბიჭმა მოახერხა და გარბაჩოვის მიათო და წერილი რომ ესე იგი და გასამართლდეს უსამართლოდ და იმან კომისია გამოყო. ისეთი ამბავი აწყდა. ნუ სასტრაბოუცესით ეს განაჩენი გააუქმე შვენება და მოახსენეს საბჭოურ კავშირის ცენტრალურ კომიტეტის გერმ დივანს რომ ესე იგი ეს საკითხი დავა მოგვარებელია და ამ გამამარცხლებლით დამთავრდა საბჭოურ ჟამში გამამარცხლებლით დამთავრდა და მე რე ის გამგבל დანიშნა ზედ იტერჟულაში და გამოვიდა ისე რომ ის კაცი ვინც თავი მოიკლა იმან თავი იყვილა მოიკლა ხო მაგრამ იმას ალბათ სხვა რაღაცას შეიძლება ედებოდნენ ახლა ამერ კომ მაინც და მაინც დანაშაულთან ხوار იყო ყოველფერ და კავშირებული შეიძლება თქვა რაღაცას შეიძლება ედებოდნენ არ ვიცი ჩვენ ხوار ვიცით მაგალითად იმას ადაპატეაშვი რო შესაძაუბარი შედგა ახლა ეს არის პოლიტიკური ის არის э, спекуляци. მე ეს არ არის სამართლებრივი საკითხი და ეს არ მე ინტერესებს იმერატა. არ მე. რა თქმა უნდა, მე ძალიან ახポジტუმო ბამკვას ლანგაშუში შეიძლება მიწაწყლის ადამიანი იყო, მაგრამ აა რატომ ეკლა თავის საკუთარ სამაყეად და კაცი იყო და შეიძლება შეურაცხო მიეღო. აა და თავი მოეკლა რესპუბლიკის პროკურორ მას ბარაბაძემაც ხოცნობილია იგი. პეგრომაძელს. ეს 1995 წელს, როცა პატეაშვილი მოვიდა პიევემდინასთან შეეונתა და საბჭოთა მინისტრად ამ მაღაზიას გვეტყვით რატო? რა ჯორები დადიოდა იმპერია? ჯორები დადიოდა და რა ახლა რა თქმა უნდა იმას ალბათ ანალოგურს უპირედა რაც ზანგაშვის. ხო, თავის მოკვლა რატო იყო ერთადერთი გამოსავალი, ხო შეიძლება და რომ ვერ გეტყვი. ვერ გეტყვი. და იგულისხმება ამდროს შევარდანაძე წავიდა და მოვიდა პატياშვილი. ანუ პატياშვილის გამომოიკლა, თავი ესე გამოდის? ხო, რაბა სხვა რად რა უნდა ყფილიყო მის ძეს. აм ბატონო მედი თქვენ 70-იან წლებშიც იყავით პროკურატურაში და 80-იანებშიც, ორივე პერიოდში საბჭთა კავშირია. ერთხელ შევარდნაძეა, მერე პატياშვილია. რითი განსხვავდებოდა შევარდნაძეს და პატياშვილის პროკურატურაში? დიდი არაფერია. კომუნისტური სისტემა იყო, კომუნისტური რეჟიმი იყო და ჩაუვლებლოც იყო. ხმარაი თუმდაც მითითების სისტემის სამართლის პოლიტიკის გატარების დონეზე. აა ბოთხოვნა ყოველთვის იყო მაღალი რო შემცირებული იყო დამლაშავებად რატო იმელებოდა დანაშაული? რატო იყო დანაშაულის ერთ მანქინაში ახლა მოვიდა ვადა აკიდება. ხო, რომ გაუხსნენ დანაშაულს, პასუხს თხოვდნენ სამართალდამცავ ორგანოების ხელმძღვანელებს. მოსამართლეს არ პროგრესი და ძირთად პოლიციის უფროს ხო? და ერთ ფურდობას რო გახსნა პოლიციის უფროსი, მეორე ხუთი აკიდებდა, ზებიდან რომელიც არ ჩეუდენია. ანუ იმას რომელიც ვერ გახსნა, სხვა რაღაც. რომელიც ვერ გახსნა და როგორი მაჩვენებელი ხონდა პროცენტულად ძალიან კარგი, თქო, 100 დანაშაულიდან გახსნა 80 დანაშაული, რომელიც გახსნენ იყო 20. რატო ვერ ვთქვით ამ სისტულელეზე უარი, იმიტომ რომ ხო ყოველთვის ყოველცხადი იყო რომ ამითი არც პროფესიონალიზმის ზომება, სამრდილოში. და არც არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, იმიტომ რომ ასეებს გავავხსნათ. მე არ ვიცი ხო დღეს რა ხდება და ამიტომ მაგალითად პასუხს ვერ გაგცემ. დღესაც იგივე არის პრეტენზიები, რომ დანაშაულის სტატისტიკა იმატებს და დღესაც ნარკოტიკებზე გვაქვს დღეს ეს საქმე, რომ იმისთვის რომ დაშადებო, ხო, ჩადება რომ დანაშაული გაცხადادات გამოცხადდეს, ყველაზე რაღა ჩადება არის, როცა თქვათ მიუღებელი პირს гнебат политикурад მიუგებს და гнебат როგორ ვთქვა და მანაშავეს თავიდან მოცილება უნდათ. მაშინ როგორ ჩადება? მანქანას ასე იყო ყოველთვის, როგორ მაშინ პოლიტიკურ პირებს არა. გამორჩული იყო. როდესმე ყოფილა ისეთი პერიოდი, საერთოდოში თქვენაც გახსოვთ, რომ ჩადება არ ყოფილ იყო. არა. არა არა. ნამდვილად არა. რუსთავში დაინიშნეთ პროკურატ, პროცესი მიმდინარეობდა და კავინერ კურს სამათლებიდან და ატყდა ეს ერთ ჩენობაში ვიყავით ატყდა სკანდალი რაღაცა რა ამბავია პროკურორს ითხოსო. ნუ ახლა საერთოდ სული არ მქონდა ახლა მე ჩემი თანაშემწე იყო და პროცესი მერამიტოდო, მაგრამ მერე მივედი. მივედი და მეუბნება რომ ეხლა რამაც შევავითხა მე ვთქვი რა ვიცი რა გაცვია რა ჩემს აქმის რა გაცვია. გიციეცო თქვენ. აესო ასაბედგებედი თიერგარბა დემოკრატს უძახიან. ესო ამ ჯიბეში საერთოდ ჩაიტო და ხედავ ხელს ამარ და არ ამეთქვი. აგერ აქიდანა მომიხესო საათიც ჯიმებს რომ ეძახდნენ იქიდანო. აქ რა უნდოდა უ ლიმონკასო. ანუ ესე იგი ალქონია ხო? ჩამიდესო. რატო იყო კარნელი ქურდა მოცილებავდოდა ახლა ماشي ნახრო და ეცყო მერე იმან ქია ზოგი ერთმა რომ ჩვენ კარნელი ქურდებს ძა ჩვენ პერიოდში აი გზა არა არა. კარნელი ქურდებს დევნა და ეცყო ჯეკილს ადრე. აი მაგალითად მე რუსთავში რომ მშობდი კარნელი ქურდებს არაჭაჭანებდნენ. რა თქმა უნდა ეს ის თავისთავად უკავშირ ნეურმოდენ არ ჩამოხვიდა ქალაქში წადი სადაც გინდა რუსთავში რაჭაჭანდნენ? ო ანუ შელო თბილისში ყოფილყო მაგრამ რუსთავში არა? არა არა რუსთავიდან რომ გაემგადიდდნენ ერთადფერ მიდიოდნენ ქურშა ცხოვრობდა ხო? ნუ თბილისი თბილისას იმშვეობდა ნუ ანუ დევნაგს განისტდნენ კანონიერ ქურდები ყოველ სად მიდიოდნენ იმერეს ხო მე რა ვიცი ახლა მაგალითად მე ვიცი რომ მე ვერი წავიდა უკრაინაში მე ვერი რუსეთში მე ვერი საზღვარგარეთ ესპანეთში ეგ მე მე არა როცა დაკეტილი იყო საზღვრების სამჭტა კავშირი და ხო ვერ წავიდოდნენ აა მიდიოდენ ასფეროსაა საბჭო კავშირის საზღვრები 20 დაიკა საზღვრები საბჭო კავშირის საზღვრები მე რუსთავში მშობად მასი საბჭო კავშირია აღარ იყო უკვე აა ამ დროს 90-იან წლებში და აი მანამდე სიტყვაზე საბჭოთა კავშირის დროს 70-იან 80-იან წლებში ხუდეშია მაშინა ჩადება იყო ყოა პერიოდში და ალბათ რა ვიცი დღესアルミდან ხომ ეს სამართალო ორგანოებსაი მიშრომს ხომ მიყვება ალბათ დღესაც წელდება და არის ხო შეიძლება წვირია რომ ჩაბმიდეს და ესე მიქდეს მაგრამ დღეს უფრო რა ეცი ერთი განსხვავება ისაა რომ მაშინ პოლიტიკურ თანდებს პირებს ან მოხელეებს ასე რომ ვთქვათ რევანდელი ტერმინოლოგიით გამორიცხვლი იყო თქვა რა მის ჩადება და მან უფრო სამეურნეო დანაშაულში შეედავებოდნენ თქო რევიზია შეუტარებდნენ და ამ სამის გავს და აი დანაშაულისკენ მიდრეკილების ქونه პირებს კი იბატონა კურდებიდან narkodigepsas და iaraxsas და სხვა ჩადევაფია მე გამიგია ხშირად რომ ზოგადად کوردული სამყარო და სისტემა რაღაცა নাই რა თანამშრომლობა ერთმანეთთან აი რა ტიპის თანამშრომლობა შეიძლება ყოფილიყო და რა არის ამ ამ ნათქვამში წორი და მარტო არა თუ ხმარობოდა ახლა კანველი کوردები გავლენები იყო და დიდი ამის უარყოფა ხარ შეიძლება საोच्चარ გავლენები ქონათ მაც გასაკუთები და ახალგაზრდობაზე და თუ თქვათ ითანამშრომებდა კანონიერ ქურდი ხელისუფლებისთან ან პოლიციასთან ახლა ერთმა რაიონდივნთან რასაქვიკოდნა ან თქვავ მინისტრთან მე ხორ ხდებოდა ითანამშრომებდა და ეხმარებოდა პოლიციას თანაშავრებს გახსნაში რომელიც ხிறატ გაუხსნელი ჩებოდა და ერთი რამე შეიძლება ითქვას რომ მაშინ პროფესიონალები გაცილებით მაღალი იყო მოდი ახლა ნუ მიწყენენ თანამედროვე ახლაა ჩემი სტუდენტები არიან ბერლინში ჩემს გაძილებები ვიდრე დღეს მაგრამ დღეს მატერიალო ტექნიკური ბადა 10ჯერ მეტია უკეთესია ვიდრე ვიდრე მანქანი იყო დღეს ყველაფერი ვიდეო თვალე აკონტროლებსა და ჩვენ რომ დაგვედგინა ხულიგნობა რომელსაც დაიწყო და დამთავრდა ამას წgetElementById 10 კაცის დაკითხვა და დღეს ეგ ამერიეკა ვიდეო თვალს და წაწერა რომელსაც დაიწყო და რომელსაც დამთავრდა რა ამიტომ ისებლებების მოკოვებაზე რა თქმა უნდა ისებლებების მოკოვება ხო გაცილებით რთული იყო გაცილებით რთული იყო და დანაშაულის გახსნა გაცილებით რთული იყო ხო და მე თვითონ ეს машинარშეობ და გამოძიებაში დაგუნების ინსტიტუტი რომელსაც პროკურატურებს ამსახურდა ناقდებდნენ აა, თ усі სამართლებლო გამოძიებაში დაგირბნოთ და საქმეს ეს ისჭადა, რომ ხარისხო პროდუქცია გაუშვიშენ. სამართლებლოში არ ვარგა და გიბრნებენ უკან. ამას მოყეულობდნენ უწოסי რეაქცია. იქით რა მაინტერესებს, შევეცდოთ ცოტა უთნავ კითხვათ მოგეჩვენოთ, მაგრამ აი და და რამდენის საქმეთ შემოვიდოდა პროკურატურაში. აქედან დაახლოებით პროცენტულად რამდენი მიდიოდა სამართლებლოში? ხო, რამდენი მიდიოდა საქმე შემოვიდა მასი არასტორია. დღეს მოქმედი კანონსაწესო კომიტეტების შესაბამისად დანაშაულის შესახებ თუ მიიღებ ინფორმაციას და უochondები ვალდებულ ხარ დაიწყო გამოძიება. არა დევნა არმე გამოძიება. მაშინ არ იყო ი არსეობდა შემოწმებაც ინას საგამოძიებო სტადია და თუ დარწმუნდებოდი რომ დანაშაულის ნიშნები იყო მაშინ რა აგეძრა საქმე? თუ აგეძრა საქმეს უსაბუთოთა მე შეჭკუდადი ნაკლათი ფლებოდა. ანუ გამოძიების შეჭკუდა და ნაკლათი ფლებოდა თუ არ გარდაიცულებოდა თქვენ და მაშინ რატო აგძარიო გეუბნებოდნენმა? აბუ તો შეწყვეტა იქ ნაკლები იყო მაგრამ ნუ შესაძლებელია თქო გამოდიოდა სიცის ამართის საქმის არაღძრაზე დადგეილებო არაღიძეს იმიტომ რომ არ დანაშაულს ნიშნები. ახლა მოვიდა თქო გლეხი ხალი და გეუნevole რო ჩემი ძროხა მომparis. ეღ და შემოწმო ახლა დღესვე გამოძიება და დაიწყო რომ ასეთ განცხადება შევშვი მასე მაშინ იმ ძროხი არაღიძრებოდა საქმე. შემოწმებოდა ჯერ შეიძლება თქვია დაიკარგა ეს ძროხა თქო და განაცხოვრმა შეჭამა რაღაც ამასეთ რამეთუ გამოიკვეთებოდა რომ მართლა کوردستانსთან მქონდა საქმე მაშინა აიღზრობოდა საქმე თورا და აიგზრობოდა საქმე ჯო არა რანგონი ახაც თქვა ეს საკითხები საინტერესო იყოს იმიტომ რომ თეორია ზოგადად თქვათ გლობალურად სამართალი როგორ ხორციელდებოდა ჩვენ ახლა იდეა ვიპირებ შეხოროთ თქვა რომ თქვა რა თქმა უნდა ეს ასე არის ო მაგრამ არც ისეთი შევიწროება არ მი არ მიგზნე არასდროსო ვიღაცა თქვათ მავიწროებდა და თუნდაც ის წეგან საქმე რო გითხართ თქვენ მე ბევრი რაღაცა დამიპირეს მაგრამ ჩეულობთ თქვენ 9 აპრილის საქმის პროკურორიც ძანდებოდით ხო بيقولავ ერთ-ერთი ხელმძღვანელი საგამოძიებო უწყოს მოადგილე ვიყავი რომელთანაც რომელთანაც ამ საქმესთან შეხება გქონდა ეს ხო ცალსახად პოლიტიკური საქმე იყო და ამავდროულად აქ იქნებოდა მათ შორის ერთაკოშადინებ შეგვიძლია ეს საქმე მოგვიყვეთ. რა ხდებოდა 9:00-ზე? გასხემ ზვანებს სათანადო თავშიერები. გასხემ ზვანებდით და 9:00-ში ეს შემოხტა ღამე ხო 9:00-ში. დადა 12:00-ის შემდეგ უკვე 9:00-ში. ეს შემთხვევა გამოძიება დაიწყო და უყონობლიო. ოღონ არაიმათი მათთვის დაარბია და უბედრობაchainIdა იმათი მათ ჩვენ მიდაგვაწებები და გამოძიებას დაიწყო ქალაქის პროკურატურამ. ოღონt მეორე დღეს შევდ და დააპატინა ქალაქის პროკურატურამ. ეროვნ მოძრაობის ანუ ამ აქციის ორგანიზატორებად ჩატვილი პირები გამსახურდია, ჯანტურია, წერეთელი და კოსტავო. მეორე დღესვე უკვე საკმე წამოვიგეთ გასაучრებ მშვენ ან საკმე და საგამოძიებლო განყოფილებაში, რომელიც ერთ-ერთ ხელმძღვანელს გახდით. გააგზავნეთ გამოძიება. რამდენიხრი შემდეგ ის ერთი ძალიან საინტერესო მომენტია, მაგრამ რამდენიხრი შემდეგ ჩამოვიდა თავისი აპარატრის ბეშოთან ერთად საპჯაროკავშირის გენერალური პროკურეს მოადგილე თვარეს სამხედრო პროკურე კატუსევი. ახლა მის ჩამოსვლის მიზანი. მის ჩამოსვლის მიზანი იყო ის რომ რომელი საქმე წაეგოთ და გადაეტანათ საპჯაროკავშირის პროკურატურაში, იგივე განყოფილებაში საგამოძიო ნაწილში. სხვა და შორის მე არ ვიცი ახლა თვითონ დარბევასთან დაკავშირებით როდიონო საമ്പოს პატეაშვილი ვესაუბრა და ეგ არის სამართლებრივი საკითხი და მე ვიცი რომ პირველი პერიდან დაწყებული იგივე პატეა შვილი და ყველა საქართველოში ვინც იყო დაინტერესებული იყო იმით რომ როგორმე გვეხსნა პატიმრები აпаратო დაიჭირეს თავიდან დაიჭირეს მაგრამ მე ებობ იმის შემდეგ რომ როგორ განვითარდა მოვლენა საparticular ინიციატივები დაიჭირეს თუ ზემოდან იყო საparticular არა ხო არა თავისთავად რა თუ იცი დაიჭირეს ის თვითს დაიჭედათ როგორ ფიქრობთ თუ დღე მოინდომებ დღესაც ყველას დაიჭერ იმიტომ ესაქია ისეთი მუხლია რომელიც ყველას ერგება რომელიც მუხს უგულისმოდ რობერტ გურუსმულსობ და აქვს ორგანიზებული მოქმედება რომელიც უხეშად არგებს საზოგადოების წესრიგს და და 可ავშირებულია აშკარად დაუმორჩილებლობასთან ხელისუფლების წარმადგენლის კანონები მიცდება ხულიგნობის გასავსი ხულიგნობის გასავსი ოღონდ ხულიგნობის ელემენტები სხვა არის საზოგადოების ადუპადი ჩემლობა ძირთად მოტივი და აქ არის რომ უბრალოდ არ შეאסულებ ხელისუფლების კანონები მიიჩნდება. რო დაგორდები ქუჩაში და გეოვნება ადეკი და დადი რუკეთა მოძრაობას და ეს უკვე დანაშაული სახეზია და ეს ხო იყო იქ. ახლა ერქის მან თქვა თუ საინტერესო არის საზღვრებთან შეიძლება არც იცის რომ საყედურობდნენ შემდეგ გამსახურდიასაც და კოსტავასაც თქო, რომ რატო არ დაშალეს თქო, ისინი გავლენიან იმპერები იყვნენ და მე შეიძლება თქვა არის გამოზიების თემციკөтებოდა რომ ვერ დაშლიდა გამსახურდია მას და ვერც კოსტავა ვერ დაშლიდა იმიტომ რომ мат когда тасет дауწერილ კარონი, ვინცი ინიციატივითას tardeboda, ეს თქვათ ეს მიტინგი იმას უნდა გაეცა განკარგულება დაშლაზე. სხვა ვერაიეგებდა თავის თავს. ასეც ახლა ეს წერეთლის მიტინგი იყო, რომელიც ადრე დაიწყო არა თქვათ 9 აპრილს, ალბათ ცოტა ადრე. და ამიტომ თვითონ წერეთეს უნდა მოეწოდებინა ხალხისთვის, რომ დავიშალოთ, ხო? Ну самцохауდეს არ გა깖ეთ. მაგრამ კიდევ ვიმეორებ რა, წერეთლის მოწოდებულზე ვინ დაიშლებოდა, პატრიარქის მოწოდებულზე არ დაიშალავთ. არა, პატრიარქის მოწოდებაზე გარდაიშალა, იმიტომ რომ წერეთელი წავიდეთ, წინამდი გარდავიშალოთ ახლა ხო. მერასუბა როგორ გქوبت, უიცი. ხალხი ისე იყო ალტინებული, რომ ისინი ეროვნული საქმის იდეებით უკან შემოებელი ხო და მე ახლა შორს არის პოზიციიდან, რომ 9 წელს გამო საპირო კავში დაიშალა, ხო ეს არის ბავშობა, მაგრამ 9 აპრილმა რო გარკვეული კონსორტაცია გამოიწვია საზოგადოებაში და რაღაც ათქვა შეაკავშირე ერი ეს ფაქტი არა და ასე უყალოდ არჩეულია მას სილს. შეხურის გამოძიება და დროგეტი გამოძიება ჩვენ ძალიან გაგვიჭიდა სიმპულიის მიზადების დადგენა. ეხლა 9 აპრილის tragedias. 9 აპრილის ისე დაგვაშიერთ ხო? გარდა ამ თვალთახედვით დახმეთ ნა უკრაინის მაგალით შეوادაროთ. ეხლა ჩამოსულია ხო საერთ საერთაშორისო სააგის პროკულორი და აგროებსო, მტკიცებლების შეკრება და ზოგიერთი რომ შეგხვდება თქვა ასე, მათ შორის საკმაოდ თქვა, თქო, ესეთი ინტელექტუალური ადამიანის. რას ეძებენ აგრო, ყოველფერი ხელისგულზე არ არისო და არ არის მტკიცებლების შეკრება ასე მარტივი არ არის. ეს საკ集კებლების შეკრება იყო პრობლემა ზღაპრული. ხო, იმიტომ, სიკპრიზის ბიზნესზე რა იყო მასთან დაკავშირებით თქვა. და რა შეიძლება სიკპრიზის ბიზნესს რით დაიყופה ადამიანი? ხო, ფაქტია, რომ ზალადობით დაიყופה, ხო, მაგრამ რა? могломерись, так как радиан мобилизуებული იყო. ყველა იქ სხვაშორის თამარ დეკანოვის ის დიდი არომენას თქვა მოწავლული თერები აღმოაჩინეს და ყველა זალადობის ნიშნები იქ აღკონდა. ზოგი მოიწამლა, ზოგი თქვა זალადობის ნიშნები იყო და ამ შემდეგ და ასე. მან და ახლა კატუსევი ჩამოსვლა აღხსენებასთან არის ძალიან საინტერესო მომენტი, რომელიც სხვაშორის სულ გამყაევას. აი კატუსევის აღხსენები თხოსაკნეს ახლა ეს საპირა კავშირის я вот был в мозгле и его в спецпрокуроры ძალიან მარგძალებით იყო მის сценарий. ეგ არის ხო, субординации. ის ისменда сагаმეуч გუფისმა და როგორ მიდიანებს გამოძიება, თქვა თამათი მართ. ისくちゃ საფრებული იყო რომ საქმე წაიღოთ. А اولا с иссе роит к вам ис этот ზედაპირულად მოახსენეთ. მოახსენება ზევითა და კეთება спецпрокуროვე размать. შემდეგ ცოტა გვითვირა და საქმეს რა, კოსტავას ჩვენება. რომელს თავისი პატრიოტული განწყობილი ალხეცხოსაო წარპირონება იყო და საოცარი რა ქვია მткиცი ადამიანი, მაგრამ იმ ჩვენებს მიხედვით აქ იკვეთებოდა და ის დანაშაული მлиш દેვა რაჩვენა იყო ეს ანტიკონსტიტუციური ხო ჩვენ გვვიდოდა და ეს დალადებს უნდა დაგwemხოდა და ამხობა და იგი მაგის სიტყვა უდოდა მოწოდებაც კი და ამხობისკენ იყო ი რაჟიადი კონსტალაშენება იყო რომ ჩვენ გვინდა ღია გვინდა საზოგადოების დახმარება და ამიტომ ვაკეთეთ ამ ყველა კი დაახლობით ახლა მე პერეფრაზირებას ვერ გავაკეთეთ უბრალოდ მაგრამ ის ჩვენება შეიძლება და საზოგადოება რატო წერტილზე ჩვენება ჩვენი გამომძიებელი არა სხვები მას არ ამბობდნენ იმიტომ რომ ჩვენ გამომძიებელი ვინც ვიდეოდან მათ არ ხომshow და ჯგუფიები ნებდნენ არ თქვა და იგენიც მიჯერებდნენ костава ესე იგი ასე იყო და მუხტა ის რო დავაალეს პრესპრიგის პროკურორმა წითელი ჯვარი წარმოადგენლები შემეხვედრები და გამსახურდიასთვის როგორი მოხცვა იყო იმას გადაკავშირებით და ну მიიყვანე წითელი ჯვარი და შეხვდი გამსახურდიას ხო და როცა ილაპარაკა სხვა შევის მოხებივი დარჩია წითელი ჯვრის წარმოადგენლები ამ მისი канаთლებിൽ ძალიან კარგად ავიქოს તો ესენ რო გამოვიდნენ დაучი და უთხარი რომ მე ვუთხარი რა უთხარი ერთ კაცს რაღაცა მეუთხარი ასე ჩვენება არوارგა კატუსები ჩასაფრებულია და წაუვარდნენ საქმეს მეკეღლა მე ამას ჩემი თქვენ გავбеდავდი მარტო ეს ხემზღვანების პოლიცია და ასე იყო და ვერცხემზღვარი ვერ გამედავდა თუ თქვა ვინ იყო ეს ხემზღვანელი ვინც არის გაზმაძე ვახტანგი ხელ ყველა ხემზღვანელი ვინც იყო თქვა პროკურატურაში და მეორე ცენტრალურ კომიტეტში და ცოცენტრალურ კომიტეტის garaშეთ ახლა ეს პოლიტიკური საქმე იყო ვერ გამედავდა ვე რა მაგრამ ხო გითხარ როიალური დამგდელოა იყო და კი მათალია თავი და დაიჭირეს მაგრამ მე რა არის აღარუნდოდა რომ საფერბოსკოვის დასულიყო თქვენ წერებივით საფერბოსკოვის დასულიყო როგორი ცლებოდა აბსოლუტურად სპექტრი საერთოდ იმათი ბიუშიტები ძალიან ხანძლივად ეს 99-ში მოხდა ხო 90-ში არჩენმე მივიღო გამსახურდიდან და როგორი მიიგდებდი არჩენებს ციხეში ექნებოდა ანუ ფაქტურად გამსახურდიას მოსულით საზოგადოებრივი ინფორმაცია შეიცვალა ხო და აბიტო ახლა ეს არავის არ ქონდა გათული თქვა რა მოხდებოდა მომავალში მაგრამ ის რომ იმ პერიოდში არ უნდა წასულიყო არ უნდა გადაეყვანათ მოსკოვში და ამ საშიშელი მოხდეთ რომელსაც ჰქვია სამშობლოს ღალატი და ახლობთ ის ის თავი იყო თქვა საერთოდ ნამდვილად დამაშაური არ გასამართლებიათ ეს იყო აბსოლუტურად დიდი აფიქსი ყველა პოლიტიკური თავანდობების პირი, მათ შორის უმაღლესი რანგის პოლიტიკური თავანდობების პირები. რა გიპასუხა ზვიადიმ? ზვიადი მიპასუხა, რომ მე ვთქარი, მისი შეიძლება შემოხედროო, მე ვთქარი. რა თქმა უნდა, შემოხედროო ერთ წუთში. გასწავა. კი, შემოხედროო, ამოიყვანე ციხის უბრუნს მოადგილის კაბინეტი ჩვენ. რა ვიცი? ყვალაბარაკი ერთი წუთი და გამოიდა და მადლობა გადამიხადა ბატონო ზვიადმა და მითხრა, რომ მუძის გამძივლებ დაdevkitხოსო. მივედი გამძივებს დავაველი წადიმს ხდა დაdevkitხოსა ჯინჯულოა იყო დაdevkitხდა და ჩვენ გვაგაცყობდა ჩვენობა საღამოს შეატარა კალუსება თათ პირდა უთხარეთ რომ არა კაცო ეს იყო ჩვეულებრივი მიტინგი შვიდობიანი მიტინგი რომელსაც თქვა რაღაც სამართლა იქ დაირგვა რაღაცის წესები თქვათ ხო მაგრამ აქ არავითარი დამხობაზე და ამაზე არ იყო ლაპარაკი და შეიძლება იქიდანაც მოსხელი და წავიდა და დაგქჩა ჩვენ საქმე და ამის შემდეგ მიიღებული გაწყილი და გაგუშვა პატიმრები და 18 მაისს გავათავისუფლეთ 4ვე პატიმრები ა იმან რაც მოყვა 9 აპრილს კუჩაში, რა გავლენა იქონია ამ საქმეზე? ამ საქმეზე რა? აი მაგალითად თუნდაც ის რომ მაისში გათავისუფლეთ. ამაზე გათავისუფლებაზე იმაზე რომ არ გადაეცით საბჭოთა კავშირის. იმან რაც კუჩაში ხდებოდა 9 აპრილის შემდეგ რა გავლენა იქონია? თუ ეს ჩობოლებრივად სხვა დროსაც ესე მოხდებოდა? არ ვიცი, სხვა დროსაც მოხდებოდა ვერ გეტყვი მე. ახო ჩობოლებრივი ამბავი არ არის, როდესაც ორი ეროვნული მოძრაობის, ოთხი ეროვნული მოძრაობის ლიდერს იჭერ ესეთი ამბავი ატეხილი და მეរសალხი თავის უბრალოდ მოძრობა თქვა ესეთი აქტუალური ხوارEQU ახლა არა მაშინ ამას სერიოზულად არ აღიქوام და ზაცგოდები დიდი ნაწილი 9 აპრილის მერეც 9 აპრილის მერე არა 9 აპრილის მერო უკვე ანგარიშგადაწებდა და მანამდე ახლა იყო მიტიგები ჩავლებული და მეური რა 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 საერთინებს ხوارობდა ახლა ბაჭორის ინტელექციის სამომადგენლები ეგ სხვა საკითხია კიდე არისო ესეთი ავტორიტეტულებია بس ის უ ავტორიტეტული იყო თქვა თვითონ გამსახურდია თავისი წარმომავლობებიდან და თავისი ინტელექტუალური გგანო მაგრამ არც ყოსტავა იყო ისეთი შრობილი თქვა და მით უმეტეს ჭანტურია და წერელთელი თუმცა ესე შეუpowered ახალგაზრდები იყვნენ და იბძოდნენ თქვა იდეისტვის და მაგრამ ხა კომუნისტურ რეჟიმს უებრძვიშენ ეს არ იყო ხო მარტივი კაცო ჩვენ მე 9 აპრილს ხონდა გაგვეკეცებიათ სწორ დასკობები და გავაკეთეთ დავალება. ჩვენ ხო დაგვწმინდით მაშინ თუ ამ ადამიანამდე არ ვიცოდეთ რომ რა რა ურჩხულთან გვაქვს საქმე, არა როდიონოვითან რომ მას დაშალეს მიდიკი. ყოველგვარი დაუშვებელი მეთოდები, არამედ თვითონ საბჭოთა სისტემასთან რომელიც ამათალ მეკვიდა რუსეთია, ხო? რა მოხდა, მერე? როგორ გონიათ თქვენ და აფხაზეთში და ოსეთში, აფხაზებმა დაგეგმეს ომი? რა გეგმის პროცესუალურად როგორ როგორ გაფორმდა ამ საქმის შეწყვეტა ამ ხალხის გამოშვება ციხიდან ვითარების შეცვლის მოტივით არა შეუცვალეთ აგვისტოს გვიზა აღარ არის საჭირო მათი პადმირობაში ყოფნა ჩვეულებრივი მოტივაცია არა არის მაგ არაფერი და მეរសაბო ჯამ შეხდროებითია გამოძიება გრძელდება ის გამოძიება გამოძიება რომ შეიძლება შეიცვას და ვითარება ახლა აღარ არის ჩადგა ქვეყანა კალათბოჭი როიტყונה საქმის შეწყვეტა ანუ ეს პროცესუალურ შესაძლებლადაცა თუ ეს კომუნისტების დროს შეწყდა თუ მეორე დესანქოს დემოქრატია 99-ში ვერ შეწყდა ხ სა და ეს შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება სად იყო მიღებული? სად მიიღებს ახლა მაგალითად რესპუბლიკის პროკურატის ჩარევის გარეშე ვერ მიიღებდა ვერა ჩვენ მივიღეთ განყოფილებაში არა რეალური გადაწყვეტილება ეს ხო ცხადია რეალური გადაწყვეტილება მიიღო რესპუბლიკის პროკურატმა და რეალურად ეს შეთანხმებული იქნებოდა თავისთავად ცხადია ცენტრალური კომიტეტის პირობდივანთან თუ თუ გაინტერესებს ეს თქვენ თქვენ დინებები და კი რა თქმა უნდა მე გაინტერესებს ეს არის ეს ის ხოლმე არ მოხდებოდა მაგ კარგით და შეიძლება სამპირაგავშვის გენერალური პროკურატორის თანაც შეიძლება მანდატი ხო მაგრამ ახლა მე ხო არ ვიცი ამ შესაძახებს ჩვენ ვიცით რომ ესეი ჩვენ მქონდა უნდა შევჭუტოთ და შევჭუტეთ ხო ი პატრულები და განთავისუფლებულებში მე მონაცვლეებს ხოლაში არის იყო იქ ჯანსუღ ჩარგვიანი იყო გოგუაძე მაშინ ცესპინგერი იყო თوار მაშინ არ მაგხსობს და იყო მეუღლე მესი გამსახურდიას მეუღლე ილწოდა პროცედურა სამა დოკუმენტები გაფრონა და საგაზელა დითხანს. და საोच्चარგველი და გოგუაძე, ნუ ესე იგი გულშემატკივრობდნენ ერთ ეტაპამდე რო მოძრობას იქ იყვნენ იმისთვის მოსული წწოდა რომ ჩვენ იმას მიშვებდით. ჩვენამდე შევხვtam ხოთ ეს პავლოვის რესპუბლიკის პროკურორ რაზმაძე. ის შეხვდა თქვენამდე? მაგას პატიმძეებს. დამეხარეთ ამ საუბრი შეეს. არა, არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი რომ მოვიდა თქვა რომ უნდა წადითა გაუშოთ. აგუშშეს მე რა და განყოფილების უпросы და ორი გამძეველი ჯგუფი იყო შექმნილი მას ეს და სხვაშორის ჯგუფის ყველა წევრი აიყო აი დაຕურთული იყო იმითი რომ როგორ მე კანთაოს ულებულიყან ამ ტირტისგან ჩვენ ყველა ყველა ბალეშიკობთ უკაცრავად ამ გამოცმეს თუ ყველა გულ შემატკებობთ თემა მაგათ იმიტომ რომ მოვიდა და გარბია და შენ დაგიჭირეს ახლა დროზე ეს სამართლიანობა კანონ ხო არა ყველაფერ კანონდა როა კი იყო კაცო მაგრამ სამართლიანობა ხო არის და სამართლიანობის ნება გაცილებით fartua ვიდრე კანონის. კანონი შეიძლება მიიღოთ სალუგიტარიაროს კაცმა, მაგრამ სამართლიანია, სამართლიან ხო არ იქნება? ამ დროიდან ცოტა ხანში ზვიად გამსახურდია პრეზიდენტად მოდის. კი. რა იცვლება პროკურატურაში ამ დროს? პროკურატურაში სხვათა შორის ზვიადი არ იყო ის კაცი, წეღანაც თუ მე ცოტა რო შეوارბილო ის რო არ იყო აგრესიული პიროვნება. თვითონ აგრესიული პიროვნება არ იყო. ჩვენ რომ ეთქობა კანონის დაცვას. არაფერი, გასაკუთრებული განმოქცდა რუსეთის პროგრუდა დატოვა პირველ ეტაპზე, размадзе. კომუნისტების პროგრუდა. კომუნისტების პროგრუორი იყო. რა თქმა უნდა, ეს ახლაც დადებითად არ არ მიიღო საზოგადოებამ, მაგრამ ზუადი დაცნები არა ეს რომ მის განთავისუფლებაში და თქვა, მის ამაში დიდი როლი ითამაშა размадзе და ამიტომ ალბათ გაითვალისწინო. მე არ ვიცე ახლა. მე მას ვერ შევეკითხებოდი, თუმცა რა ხოცი წობი, მაგრამ ჩემდა მუხა ეს რაც მუხდა რაც შეიძლება მის დაუპასთან და კავშირებით თუ თქვენ გაინტერესებს იგი თქვენ ამაზე ბალუაშულა ელაბარაკა მე გიხსნემ მას პირადად მას ის იყო ჩარეული მაგ საკმეში მის ჩევანას დავალები ჩავიდა ესა რა ქვია იმ სოფელში სადაც მუხდა ესა ერთი რაც ვიცი მე მე მყავდა ჯგუფი რომის ხელმძღვანელი ვიყავი რომელიც სამოქალო კომის პერიპეტიებს ვიძიებდით სამოქალო კომის გამოძიებია და ჩვენ რა რაღაცე ვებებედებოდით და რა გამოიძიეთ არაფერი ა როდეს რა ქვია შენიგებაზე მშობობდით იარაღის ამოღებას და რაღაცა და ჩა შევლებებს. რომ დამოგვეძებია სამომხალო კომისიაში მიგამუძიებია საერთოდ. არავინ არის დაგვიპატევრები არ პასუხებაში მიგვიციას აბსოლუტურად ესე ჩავატარეთ როიტყვან და რიסי მოწმეთსვა სენაკში ვიჯექი შემოვიდა უშროების მინისტრის მაშინ რა ხოვს აკვეთვა აქვს უშროების მინისტრის მოადგილე რომის თქვა რომ ყაძებდი ადგავართო ინასო გამსახორდიასო და ალბათო დავიჭერდო. მე ვთქვი რაღაც დადე ხათაცაცაც. რა მოგივიდათ მე თქვენ და გამსახურდი არა თვის უკვე რა ქვია როგორ უყურებდა ეცი დასალვე უკვე არჩენები ჩატარებული იყო და არჩენებით ფაქტობრივად ახალი პრეზიდენტი არჩიეს. ამიტომ იბის ლეგიტიმაცია გამსახურდიას თავისთავად ვერ მოხდებოდა. ხო დაამხეს ახლა აშკარაა იმიტომ დაამხეს. და ეს დამხობა ხო ჯერ თან მოდაშია. და თან როგორ არის? მშვიდობიანად დამხობა გაგია. გადავარდების რევოლუცია, რევოლუცია ვარდებვით გაგია. ეს სამართლებრივი ტერმინი არის როგორც იურისტები გეკითხებიან. ფროქსიმორონია. აა ფროქსიმორონია ვიტრეთენო. ხო, რა თქმა უნდა, დააეგარი პოლიტიკური შეფასება ვარდების რევოლუცია, რევოლუცია არის ხოლმე. ცოტა უკან რა დავბრუნდეთ. აა მერაბ კოსტავას პრლელობასთან დაკავშირებულ საკითხი ხარ რაგა ქვა? საგუსクში არა ვარ და რუმური არაც ვიცი. რა, ხანდახან ჩვენ ხო ვიცით რაღაცებს ისტორიებს შევქვნით, რომ დაეგუბავარია ჩოლებული რაც ვიცი, რაც ინფორმაცია მაქვს. მე არ ვიცი საქონელს გადმოუხტა უცებ და ამგვარ შემოწერდა მანქანახლა საქონელს თუ უბძანა ვიღაცამ რომ გადაახტე ახლა და კოსტავამ უბრალოდ დაეგუებება არ ვიცი მაგრამ არა მე ვერსია მომისმენია რომ იქ ავარია იყო საჭირო და მე უბრალოდ საדם სამთავმოფოში მივიდნენ და მე დაგისვამ თქვენს შეკითხვებს როგორც თანამდებრივი პოლიტიკოსი ჟვანიაძე რამდენიმე თქვა თქვა ეთი არგუმენტირებადი აზრი მითხარი რომ მოკლეს აი ხო ხო იურისტები ხარ. ერთი არგუმენტირებული ის კი არა, რომ ვქა 1000 ჯორ მართალი ვარ თქვენი ჯიროა, რომ ეს ასატუ იყოს, ესე იყო. აი პიწებულები დაარწმუნებდით რომ მოკლეს. მითხარი და კი ბატონო. ან მე სათანადო და არ ვიცნობ ამ საქმეს, მაგრამ შინაგანე წვენა რაც მაგ უფრო ენდობი. შინაგანე წვენა ადამიანებს ვერ გაასამართლებ და ვერც ამიტომაც არ ვასამართლებ. ხო, ამიტომაც ვერავი ვერასამართლებ და ამიტომაც აღიარე, სხვა შეიძლება თქვენი არა, თვითონ პროკურატურის მუშაკები და ბევრმა დაიწყო ესა რა, უახლესი პერიოდში დაიჭერ დაnachweiseებს და აი ეს რა თქვიცი თუ ჩვენ ამ ბოდიებს სამყვებით ამ წורებს შეიძლება განტევებს და რაღაცა შორშ წაგვიყვანს ეგა და იგივე ა თქვა გამსახურდიას ფისკლებათუნ კლერვა მე ნამდვილად არ ვიცი რა მოხდა იქა მაგრამ ამ პткиცევლებო რააფერი არ არსებობს რომ ეს მოკლეს ეს ფაქტია ხო და რო დევნიდენ რასაც მე გითხარი დაგიდასტურია მე მუნიციპალურ მოგვადგილა მე მე საუბრა რომ ჩვენ კარზე ვადგე ვართა იმას დავიჭერდი ეს ალბათ ედი კვირ დადრე იყო ვდრე ეს მოხდებოდა ხო და ახლა ისევე ჟვანიასთან დაკავშირებით ადა თუ მოკლეს ამას ვქვია ზალადობრივი სიკბილი. უნდა დადასწured სამრო მოწამლეს ან თქვა ესსოლესთან ჩაარტყეს თავში რამე. თუ ესსოლესთან რაღაცა თავში ჩაარტყეს თუ სხვაგან ჩაარტყეს, ეს რა ქვია, უნდა არ არის ბილოანქსოველი, რამე ძალისმო დაზიანებული იყო, ხოლოს სიკბილი გამეეწვია. ეგერა გვამი შეიძლება თქვა გააკეთო ოსომაცია ამოიყო და ნახავ და თუ მოტახილობა აქვს რამე, დავჭੁੰდებით და. თუ არა და მაშინ უნდა გადავიდეთ მбеლაoverlinekesoშუშვის მის ექსპერტს რომელიც მე ციხეში გამწესეს რატო არ ვიცი. მე მივარჩინე აბსოლუტურად მანქანას რომ უნდა უყანანოთ. ისაუბრა რომ მე დავწერე რომ მოი მოიწამლაო, მაგრამ მე რა ეს ვინმე მოწამლა თუ თავისით მოიწამლა, თუ გაზით მოიწამლა თუ რაღაცა შეეასურეში, მე რა ჩემს საკმე ექსპერტი წერს იმას რა ზნახა. მაგრამ თვითონო პანჯარა რომ ნახა გატეხილია, ამბობენ რომ გატეხილია, მაგრამ ვინ გატეხა? რატო გატეხა? ეს მის საკმე არ არის. დაახლოებით ასეთი სურათი შეიძლება არსებობს იმასთან მიმართებაში. შვანა იყო მოწამლული. ფაქტია. სხვადასხვა არ დაიწერება არასდროს. გრებ ვინც გიდა ჩამოვიდეს, სკოლაში მე რამე მონაცემები მოძა. ეხლა თუ მოწამლეს 350 დადგენა. რატო ვერადგენ? სამი წელი გავიდა 2000 ხუთ წელი, ხო, ხუთი ე 17 წელი გავიდა ის მე. ხუთი ხუთ წელი იყო თქო. ხო. ამ ქენიაზრიტ საბჭოთა პროკურატورا და დამოუკიდებელი საქართველოს პროკურატურა. ზოგადად მართლმსაჯულების სისტემა რითი განხსოვდებოდა ერთმანეთისგან და რა არის საერთო მათ შორის? გააჩნი რას გურის ხობთ. აი ყველა მეცო შეგა. კანონის დარღვევა არც ماشინებად ებათა პროკურსთა არც არ დაესებადება და არც არ დარასულს არ ეპათიებოდეთ. ხო. პროკურატურებს ყოველთვის შიშუખો და იმის რომ თქვა კანონს დაარღვევთ პასუხს მოგთხოვთ და დღესაც ასე არის ხო. მაგრამ ახლა ერთ გადახვეונה გავაკეთო აუცილებლად არ შეიძლება არ გავაკეთო იმიტომ რომ მე თქვენ გადაცემენ და ერთხელა რომელღაც რესპონდენტთან იყო ლაბარაკი რომ პროკურატურა არის თავი პრინციპებიდან გამომდინარეობს არის централизоваული სისტემა, ხო? ანუ централизация არის ისი პრინციპი ერთად ერთსაკვერს რას ნიშნავს? ქვემდგვომი მორჩილება ზემდგობს და ყველა მორჩილება გენერალურ პროკურს. ანუ გენერალური პროკურე არის ქრუმი რომელიც გადაწყვეტს ის რაც საქართველოს დაეცყვა ადეიშვილის დოსთან დღეს გზელდა, ეს არის ცენტრალიზაცია, ეს არის ეს არის სიმახინჯე. ხო? თქვადა არის აჭარის პროკურორი. აჭარო ხო და ქე სახელმწიფობრივი სტატუსით თავგადასავებს ხო კაცო? სხვა რამე აპტონომიური რესპუბლიკა არის. აპტონომიის პროკურორი არის ფიгура. მართალია ნიშნავს მას საქართველოს გენერალური პროკურატორი, მაგრამ მოდი ახლა აჭარის პროკურს თქვით ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღება თუ მიიღებს, ვერ მიიღებს. ინფორმაცია საგზაო მის ახლა რაღაც ბაზაა, მე ეს მე მე ბოლოს ყველაფერს უთახმებენ. უთახმებდნენ ადეიშვილს, რომელიც თქვათ რომლის ხელში სასამართლო საერთოდ გადახserverIdა სასამართლო არ არშეუწმდა ამაテレビパスკრუტომ, მაგრამ როგორც ამ სასამართლოს შექმნის ერთ-ერთი ერთ-ერთი მონაწილეს სამთავრობო კომისიის წევრი ვიყავი, იგივე სულა ქვეძო როკალ დახნა, აკა იგივე ლადოჭანტურიასთან იგივე გიამებარიშვითან ერთად. იგივე მიშა გაგაშვილთან, რომელიც ხელმძღვანელი იყო საერთოდ. თუმცა მე სასამართლოს დამახი და მე ესეთ მახინჯი სასამართლო როგორც ვთქვათ ადე ის უს ძрос იყო არც საბწ და პერიოდში იყო მართმადაგ უფაროს და არც შემდეგ და ალბათ არც ას ძрос არ იქნება დღესაც ხიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი შედარებითად წარმოადგენა რა გაქვთ რა იყო ადეშურის დროს. მაგალითს მოიყვანთ ელემენტად და თქვენ შეაფასებთ. ხუთი პერიოდი იყო პასუხგებაში მიცემული. ერთერთ წელს მე ვუდაეშულმა გადასწორდება რომ აკვეთის კონსტიტუცია შეცვლიდა. მაგრამ როგორ რომ შეცვლიდა, იცი? თან განგებულება იყო ის რომ 5 საათამდე შეუცივალეთო. და გარეთ იყოს ეს პერიოდი, 5 საათზე გარეთ იყოსო. эхლა პარტო ამის საქმე სხვა განეშილა და ხუთი პირგადიო და საქმეში შესასამარტელი. ამბობენ თუ მოხდა ეტაპებიება როკი. შეხიდან ამ ხუთი ოპირის როგორც გაიხსნა პროცესი პროკურორმა დააყენა თვითონ შუამდგომლობა რომ ამასო შეიძლება ეცვალოს საქმეთს განხილება. 4 საათზე დაიწყო პროცესი. ახლა პროკურორს ფიქრობს რომ იტკვის პროკურორ და 5 საათამდე სახისება. აღდან შემოადუკადმა თავისთავად ხარდა უჭიოს ხო როცა ერთხარე აყენებს საქმეს მეორე მხარემს დააზრულდა გამოთქვას. ახლა адвоკატებო ვიფიქრე კარგი მომენტიაო და ყველამ დაეწყო იფიქცება რომ თუ ამას შეეცვაროს უნდა ამასაც დაგვაროს შეეცვალოს და წავიდა წავიდა და უკვე ამან ხელდრო წავი ગયો რომ 5 საათი კიერ უკვე 6 იწყევა და მოსამართლე ჩავარდა და არ ვიცი ეს უბრალოდ უნდა ალწერო ეს ამან გადაგეღო რო პანიკაში რო ესე იგი საათს უყურებს 5 და კიერ აგარ მოუსმინა ბოლადოყას და გავარდა იმიტომ რომ 5 საათს სულდა შავი და გამოაცხადა ის განთავისუფლების მერცე რომელდაც იყო და დაჩენტაჟატოაც იყო ის და გავარდა და დაიმადა მერე ვკითხეთ ახლა მე სა საკმო რადო რა სამ ფო დაგვიჭერდაო ვის სიტყვარ შეგესვლებიო დაიჭირა კიდევაც ერთ-ერთ რაიონში ახლა არვი და მე მათ შეთანხმებული არა ვარ მოსა რომელს ბიზა შვილის გავუარდა თოფი და მოხთა მეორე ბიზა შვის და ფეხი მოსაჭელი გახთა და ძიმადაზიანობა იყო და დაიჭიეს თავიდან, მაგრამ მე მოსამართლემ თავის ინიციატივით შეऊंცვა რა ყეთ ზონირება, იმიტომ რომ ოჯახიეთ ხოდა ბიზაშვიები ერთად შეთხობით მოვიდაო. ის მოსამართლე დაიჭირა ჩვენ თანშეეთხების განში რატო ისქრაო? ჩაუდო ფული და დაიჭირა. ქუთაისში გამომძიებელი მივიდა მიტიკს დაესრო. და მიტიკზე რაგიდოდაო, შენ ოპოზიციის მიტიკზე მოვიდა და უჯრაში დახტო 200$. თამათაღებული წღალებში. ხო თქვენიყავით ერთ-ერთი გახმაურებული საქმის გამომძიებელი ყოველ შემთხვევაში მე მახსოვს მაშინ შედარებით სტუდენტი ვიყავი და რაღაცნაირად იქიდან მახსოვხართ ეს იყო გიორგი სანაიას საქმე სანაიას საქმეთა დაკავშირებით იქ საინტერესოა რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ასე თქვა ჩვენ როცა ვიყავით პროკურატურაში ანუ შევემე ის დროს განაჩენი გამოიდა და იქ არავის არ უთქია რომ თქვა რანიაдагზე მოხდა ეს დანაშაული და როცა მოვიდა მე ოქროაშვილი მე საქართველოს და მოხრებელი გზირი ამ, რა ქვია, გენერალურ პროკურატ და მისი პროკურატ მონაცემო და პროცესი უკვეアпеლაციაში. იქ იქ უკვე სხვა სხვა მოტივი გაშიდა, სექსუალური მოტივი გაშიდა, რომელსაც ჩვენ კატეგორიულად ვერიდებოდით, რო ასეთ რამე გვეთქვა. არ ვიცი, აგერ არის ორი განაჩენი შეიძლება თქვენ გამოითხოვოთ დღეს. რა ქვია, ლაბარე საქმე ეხება იმას, კვლელს, გრეჩკო. რა ვარი იყო ხან ის არ მახსოვს, გრეჩკოს ეს გრიცკოს ეძახდნენ, ვიცი. ვიცი, რეალურად მკვლელი იყო ახლა მაგები ის ალიპულაციებივით ხომ არ ada სხვა მოკლადა ეს ხა პრემიამად. და მოკლელობის მოტივი თქვენი აზრით პოლიტიკური იყო თუ სხვა? სხვა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის.